გამარჯობა, კეთილი იყოს თქვენი დაბრუნება სალომე კასრაძის პოდკასტზე. დღევანდელ ეპიზოდს მინდა რაც შეიძლება მეტმა ქალმა უყუროს და მოусმინოს, რადგან დღეს ჩვენ საუბრობთ ქალურობაზე და იმ ფემინურ ენერგიებზე, რომელსაც სამწუხაროდ თანამედროვე სამყაროში ქალების ძალიან დიდი რაოდენობა არის დაშორებული, განსაკუთრებით საქართველოში. დღეს გვაქვს ორი უკიდურესობა. ერთი მხრივ არიან ქალები, რომლებიც სრულიად მოწყობილი არიან საკუთარ სხეულს, სურვილებსა და გრძნობებს და მეორე მხრივ არიან ქალები, რომლებიც ზედმეტად ღიად და ნამდვილი ინტიმურობისგან მოწყობილად გამოხატავენ საკუთარ სექსუალობას. ჩემი მიზანია შუალედური პოზიციის დაბრუნება. ისეთი სივრცის შექმნა, სადაც ქალს თვით შეფასების, საკუთარი სინაზის, საკუთარი გრძნობების გაბედულად გამოხატვის საშუალება ეძლევა, სადაც მას შეუძლია იყოს ის, ვინც არის ბუნებით, ანუ ფემინური არსება. ამისთვის დღეს მოვიწვიე ქალი, რომელიც ნამდვილად შთამაგონებელია და რომელიც თვითონ ეხმარება სხვა ქალებს შინაგან ტრანსფორმაციაში. სანამ ჩემს სტუმარს წარმოგიდგენთ, მინდა გთხოვოთ, რომ სალომე კასრაძის პოდკასტს დაუჭიროთ მხარი არხის გამოწერით. არხის სტატისტიკა მაჩვენებს, რომ მაყურებელთა 65% არ არის ჩემი გამომწერი და თუ თქვენ მოგწონთ ასეთი საუბრები და გსურთ რაც შეიძლება მეტი ადამიანის ყურამდე მიაღწიოს, გთხოვთ გახდით გამომწერი და გააქტიურეთ ზარის ღილაკი, რომ არ გამოგრჩეთ არც ერთი ახალი ეპიზოდი. აუცილებლად უნდა ვახსენო, რომ სალომე კასრაძის პოდკასტის სპონსორია ავეჯის სახლი ლაქშერი, რომელიც ზრუნავს ჩემი სტუდიის გაფორმებაზე და შეგახსენებთ საქართველოს ბანკის შეთავაზებას ლაქშერის მომხმარებლებისთვის, სადაც შეგიძლიათ ისარგებლოთ ნაწილ-ნაწილ გადახდით, სადაც ნებისმიერ ნივთზე, ნებისმიერ ავეჯზე თანხა გაიყოფა და გადანაწილდება 4 თვეზე და თქვენ გადაიხდით იგივეს. უფრო მეტ დეტალებს ნახავთ ვიდეოს ქვემოთ აღწერილობაში. რა თქმა უნდა, ჩაწერები მიმდინარეობს პოდკასტ არეაში. ახლა კი წარმოგიდგენთ ჩემს სტუმარს, ნეიროგრაფიკის მასწავლებელს, სხეულზე ორიენტირებული თერაპიის ფასილიტატორს, თეკუნა გელაშვილს, რომელიც, როგორც გითხარით, ეხმარება ქალებს შინაგან გარდაქმნაში, ასე რომ ვთქვათ, ხო? თეკუნა, მოდი დავიწყოთ საუბარი იმით, თუ რას შეეხება შენი საქმიანობა და რას წარმოადგენს ის. და როდის მიხვდი, რომ ქალებს უნდა დაეხმარო შინაგან ტრანსფორმაციაში? მოგესალმებით. მადლიერი ვარ მოწვევისთვის, მადლიერი ვარ წარდგენისთვის. ჩემი გზა ალბათ ქალების დახმარების დაიწყო საკუთარ თავთან პროცესების გავლის პირველ რიგში. ანუ მე დავიწყე ჯერ ოდესღაც საკუთარი თავის დახმარება სხვადასხვა მეთოდით და შემდეგ როცა მივხვდი, რომ შემიძლია ამის გაზიარება და თან ჩემს გარშემო ვხედავდი უამრავ ქალს, რომელიც მსგავსი საკითხით იყო შეწუხებული, არ დავარქმევ პრობლემას, გადავწყვიტე, რომ მეცადა დავსულიყავი სწავლებაში, შემესწავლა ეს სხვადასხვა მიმართულება და მეცადა დახმარება. პირველი ჩემთან შემოვიდა როგორც ინსტრუმენტი ნეიროგრაფიკა. ერთ-ერთი თერაპიის დროს რაღაც ძალიან საოცრად შემოვიდა ჩემს ცხოვრებაში, ისე რომ არ ვიცოდი მისი არსებობის შესახებ და დავიწყე ამ მეთოდის გამოყენება თავად. პირველივე ხატვისას მქონდა იმდენად მნიშვნელოვანი ცვლილებები შინაგანი, თუნდაც მდგომარეობის მხრივ, იმიტომ რომ ვიყავი რაღაც მაშინ საკმაოდ დეპრესიულ აპათიურ მდგომარეობაში. ეს ენერგიის მოზღვავება, უცებ რაღაც ინტერესის დაბრუნება, წამომივიდა რაღაც შთაგონება, სხვადასხვა რაღაცების შექმნის, მოძიების, სწავლის ინტერესი წამოვიდა და მივხვდი, რომ ეს მეთოდი, ამ მეთოდმა თითქოს გამომაცოცხლა. თითქოს დამიბრუნა ეს мотиваცია, თითქოს რაღაცა მომცა ენერგია იმისთვის, რომ კიდევ გადამედგა ახალი ნაბიჯები. და რაც თავარია, აი ამ ქალურობასთან თუ დაგაკავშიროს შენს შინაგან? ქალურობასთან ავტომატურად გვაკავშირებს ეს მეთოდი, იმიტომ რომ ქალურობა ვიცით, რომ არის შემოქმედებითი ენერგია, ინტუიცია, შეგრძნებებით კეთება, ხო, ნებისმიერი საქმის და ნეიროგრაფიკ ყურადღება საკუთარ სხეულზე, სხეულებრივ განცდებზე, ეს ყველაფერი ქალურობის გარშემოტრიალებს და აბსოლუტურად იგივე პროცესებს გავდივართ, ვსწავლობთ და ვეხებით ნეიროგრაფიკაში.
ანუ შემოქმედებითი ენერგიის გამოღვიძება ხდება. ანუ შენ შეგიძლია თქვა, რომ მანამდე მიძინებული იყო შენში, აი შენი, ასე ვთქვათ, გზა ჩემი მაინტერესებს. ჩემში შეიძლება ითქვას, რომ მიძინებული იყო, მჰმ. ჩემში უფრო ალბათ დომინანტი იყო მოზარდი გოგონა. ეს არისო მმ. ქალი, რომელიც გრძნობს თავის ქალურობას, თამამია ამ ქალურობის გამოხატვაში და ზოგადად კავშირი აქვს ამ ნაწილთან. იმ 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 ხრივ, რომ აი ურთიერთობებში, ადამიანებთან, თუნდაც შემოქმედებაში ბევრად თავდაჯერებული ხარ, ბევრად გახსნილი ხარ, ბევრად მკვეთრი ხარ მჰმ. გამოხატვაში, როცა ხარ აი ამ დასრულ ქალში, ესე ვთქვათ და მჰმ. მოზარდი მაინც ისეთია, უფრო მერყევია და ჩემში მე შემძინა ამ მეთოდმა აი ეს თავდაჯერება გამიხსნა თითქოს ახლებური პერსპექტივა, აღქმის საკუთარი თავის და აი ეს ყოვლად გავრცელებული მითი, რომ ქალურობას უტოლებენ რაღაც სისუსტეს, აბსოლუტურად ჩამოანგრია, იმიტომ რომ მჰმ. მივხვდი რამხელა ძალა, როდესაც დგახარ აი ამ შენს ცენტრში ქალურობის და ამის აღქმა გაქვს ძალიან მკაფიო და არაუფასურებ. არამედ ხვდები რამხელა ძალაა. რას ნიშნავს შენთვის ქალურობა? აი უფრო მეტი აა კი ისაუბრე, მაგრამ უფრო მჰმ. მეტი მაინტერესებს. ქალურობა ჩემთვის არის საკუთარ სხეულთან კავშირი, ვიტყოდი პირველ რიგში, საკუთარი ემოციების და შეგრძნებების განცდა ბოლომდე, მჰმ. სიღრმისეულად, საკუთარ ინტუიციასთან კავშირი და სითამამე შემოქმედებითობის პროცესში. აი ამის მაგნეტიზმი მჰმ. ერთგვარი, იმიტომ რომ ადამიანებს იზიდავს ავტომატურად, ეს თან ჩვეულებრივად ბუნებრივად ხდება ქვეცნობიერ დონეზე, რაც უფრო გახსნილი და გულწრფელია გამოხატვაში ადამიანი, მით უფრო გინდა მასთან მეტი კომუნიკაცია, გინდა მეტად ჩაუღრმავდე, შეეხო, გაცვალოთ ეს რაღაცა, არ ვიცი, ენერგიები, მჰმ. ინტერესები, გაუზიაროთ ერთმანეთს და ამას აკეთებს თავისთავად ის როცა ხარ აი ამ ქალურობაში და შენს ცენტრში დგახარ, მე ესე ვეძახი, შენ ბირთვთან ხარ მჰმ. დაკავშირებული აი ამ და რატო ქალურობასთან. არის დღეს ეს ჩახშული, ასე ვთქვათ, აი ეს ქალურობა, ის ენერგია, რითიც ჩვენ დავიბადეთ, ხო? ეს ხო სადღაც გადაწყდა, ღმერთმა გადაწყვიტა, რომ ჩვენ ქალის სხეულში უნდა, ჩვენი პიროვნება ქალის სხეულში უნდა მოვლენოდა ამ ქვეყანას. აჰა. ხო და აი რატო ხდება აი ამ ქალურობის, ესე ვთქვათ, მიძინება და განდევნა? იცი რა, ჩემი დაკვირვებით 21 საუკუნეში ეს არის საკმაოდ გავრცელებული ისტორია, რომ მჰმ. ქალი თანამედროვეობაში თვლის, რომ ყველაფერი უნდა მოიპოვოს თავად. უნდა გახდეს, ესეთ სიტყვას გამოვიყენებ, მიღწევატორი. როგორ? მიღწევატორი, უნდა მიაღწიოს მიღწევატორი. აჰა. რაღაცებს, უნდა მოიპოვოს და ეს მოპოვება, მიღწევა, დაპყრობა, აქტიურობა ეს აბსოლუტურად მასკულინური მჰმ. ნაწილია, მასკულინური თვისებებია. მჰმ. ალბათ ვიტყოდი, რომ რაღაც ტრადიციულობიდანაც მომდინარეობს, პლუს აღზრდის მეთოდიდან ის, რომ ქალებს ქვეცნობიერად არ გვაქვს განცდა იმის, რომ მაქვს საყრდენი, მჰმ. მამაკაცი არის ჩემი საყრდენი, მაქვს ნდობა და შემიძლია მოვეშვა, გავხდე პასიური და მჰმ. ამით არ დავზიანდები, არ დავზარალდები, ყველაფერი მოხდება ჩემთვის. არ არსებობს ეს განცდა შინაგანი, ნუ ბევრი ფაქტორია მათ, მაგრამ ერთ-ერთი ის, რომ რაღაც გამოკვეთილი არის ის, რომ მირჩევნია მე თვითონ გავაკონტროლო და გავაკეთო, ვიდრე მივენდო ნდობის ნაკლებობა არის პლუს. გარემოცვაზე, სოციუმზე, სამყაროზე, მამაკაცზე, აი ეს ნდობის ნაკლებობა პლუს კონტროლი, რომ მირჩევნია მე თვითონ გავაკეთო, უფრო მარტივია. მაგრამ სად გადის ზღვარი, აი გადაწყვეტილების დამოუკიდებლად მიღებასა, ჩემი ცხოვრების ხელში აღებასა და იმას შორის, რასაც შენ ამბობ.
ხა შეიძლება ქალები ფიქრობენ, რომ კი, მაგრამ ეს ხო ჩემი ცხოვრება, მე ავიღებ პასუხისმგებლობას ჩემ ცხოვრებაზე, რაშიც რა თქმა უნდა დარწმუნებული ვარ, შენც ეთანხმები, რომ ყველა ადამიანი, თუ ჩვენ ვართ ჩემდგარი პიროვნება, ჩვენ უნდა ავიღოთ პასუხისმგებლობა ჩვენს ცხოვრებაზე. მაგრამ აი ეს ქალური ენერგია კიდევ რაღაც სხვა სიბრძნეს ინახავს, რომელსაც რატოღაც განვიზიდავთ და რატო ვაკეთებთ ამას და რა სიბრძნეა ეს? იცი რა, მან ხო, საკმაოდ ისეთი ფაქიზი საზღვარია. ფაქიზი ხაზია, რომელზეც დავდივართ, როდესაც ამაზე ვსაუბრობთ. ცხადია, რომ პასუხისმგებლობის აღება არის დასრულობის ნაწილი და აი ამაზე ვსაუბრობდი, როცა ვამბობდი, რომ მე თვითონ მივხვდი, რომ აი მოზარდობაში ვიყავი, იმიტომ რომ მოზარდობაში და არას დასრულ პოზიციაში ყოველთვის უფრო პრეტენზიით ხარ და მოთხოვნით და ეს ფეხის დაბაკუნებით, რომ მე ასე მინდა. და ამას ითხოვ, რაც ქვეცნობიერად ამას ფონად გასდევს, ლეიტმოტივად ის, რომ შენ არ თვლი, რომ შენ საკმარისად აი ის რაღაცნაირი ხარ, რომ შენ თავად შეგიძლია პირობითად ამ საკითხის მოგვარება პასივში ან აქტივში და ამის მოპოვება. ქალურად მოპოვება გულისხმობს იმას, რომ მე კავშირში ვარ ჩემს ნამდვილ გულწრფელ სურვილებთან. მე ზუსტად ვიცი რა მინდა და რა არ მინდა, ზუსტად ვიცი რა მომწონს და რა არ მომწონს და ჩემმა პარტნიორმა, მეგობრებმა, გარემოცვამ ეს ასევე იცის. იმიტომ რომ მე ამის გამოხატვის არ მეშინია. ამას ვაფიქსირებ სამყაროსთან, მაგრამ ხშირად არის, რომ იქ არას ვერ ვეუბნებით მეგობრებს, პარტნიორებს, ვეწყობით, ადაპტაციაში შევდივართ. ადამიანებმა არ იციან რა გვინდა, ანუ ნამდვილ სინამდვილე. ოღონდ ჩვენც არ ვიცით, ქალებმა ხშირად. ხო, ამას ვამბობენ, ქალებმა თვითონ არ იციან. თვითონ არ იციან რა უნდათ. ხო, ეს აი ეგ პოზიციაა, რომ პასუხისმგებლობის აღება საკუთარი, უფრო რას დავარქმევდი, იცი, დატევა საკუთარი გადაწყვეტილებების. დატევა. აი, გადავწყვიტე რაღაცა, რომ მე ეს მომწონს ან არ მომწონს და ამის დატევა, ამის შენარჩუნება. მე არ წასვლა აი ამ ადაპტაციაში, რომ კარგი ხო იყოს, ეხა ამ ერთხელაც დავთმობ, შევეგუები, დავთმობ, მოვითმენ, ესეც ძალიან გავრცელებულია. ხო, აი ეს არის ალბათ ის და პლუს ანუ ქალი არ უნდა ნუ ამ ფილოსოფიით, რომელსაც მე ვეთანხმები, უნდა შეძლოს კონტროლის გაშვება, რას გულისხმობ ახლა ამაში. თვითონ ქალისთვის საკმარისია, რომ მიიღოს გადაწყვეტილება, გააკეთოს არჩევანი და შემდეგ უკვე მის გვერდით აი ურთიერთობაში რა ვისაუბროთ, ურთიერთობით განლაგებაში მის გვერდით მდგომი მამაკაცი, ჭეშმარიტ მასკულინურ ენერგიაში მდგომი მამაკაცი აბსოლუტურად გრძნობს ამ სურვილს და მასში როგორც ენერგომიმოცვლა ავტომატურად აღიძრება სურვილი ამ მინდას დაკმაყოფილების. ანუ ისე რომ ქალი საერთოდ არ თხოვს, თქმაც არ ჭირდება. ანუ რა არის ეს? რა ხდება ამ დროს? აი როგორ გრძნობს ამას მამაკაცი? ნახე, ქალი როდესაც არის საკუთარ ცენტრში, სიღრმეში და არ აქვს ეს პერიფერიაზე ეს მუდმივი მოთხოვნები და პრეტენზიები, არამედ არის თავის centrში, რაც გულისხმობს თავდაჯერებულობას, რაც გულისხმობს საკუთარი ღირებულების აღქმას, რომ ნამდვილად იცის, რომ იმსახურებს, რომ ღირებულია, რომ მნიშვნელოვანია, ეს თუ ბუნებრივი მდგომარეობაა მისი, ამას აბსოლუტურად გრძნობს მამაკაციც ქვეცნობიერად. შესაბამისად, მას მისი ბუნებრივი იმპულსია, რომ რაღაც მოიპოვოს, ააშენოს, გააკეთოს შექმნას ქალისთვის. თავის ადგილებზე სწორად განთავსებული, მოკლედ, ქალი და მამაკაცი საოცრებების შექმნა შეუძლიათ ერთად. და როდესაც ქალი არენდობა, ან არ ვიცი რაღაც ის განცდა აქვს, რომ მე უკეთ გავაკეთებ competition-ში, ეჯიბრში შედის, ხო, მამაკაცთან ეჯიბრება, თვლის რომ ეს ძალიან მაგარია, მასზე უკეთესად რომ შეუძლია რაღაცის გაკეთება, აქ უკვე ირღვევა ეს მიმოცვლა. და ფაქტობრივად მამაკაცს ეუბნები, რომ გაიწიე, მე დავდგები ახლა შენს ადგილას და ყველაფერს გავაკეთებ და მამაკაცი ან გადის ასეთი ურთიერთობიდან, იმიტომ რომ თავის ადგილზე ვერ დგას და თუ ის არის
ესეთი მასკულინური ჯანსაღ მასკულინურ ენერგიაში მყოფი მამაკაცი მისთვის ეს დისკომფორტული იქნება და გავა ამ ურთიერთობიდან. და მაგრამ თუ არსებობს მაგალითად იქ მიჯაჭვულობის მომენტი, ურთიერთდამოკიდებულების მომენტი, ან ვთქვათ ძალიან უყვარს თუნდაც ადაპტაციის მიზნით ის გადმოდის ფემინურ ადგილას. და იწყება დათმობა და უფრო ფემინური მოკლედ თვისებების გამოვლინება და ეს ადგილებს ცვლიან. რეალურად ხო ესეც მოხდა რა. აი თანამედროვე სამყაროში დღეს არ ვიცი ამას როგორ ამბობენ, მაგრამ ნუ ქალს ხო დაჭირდა რა თქმა უნდა თავისი ცხოვრებაზე პასუხისმგებლობის აღება, თავისი შენახვა, ასე რა ვთქვათ, ყველას ხო ვერ ეყოლება. ეს მეორე ნახევარი ან ცხოვრების რაღაც ეტაპზე ვერ ეყოლება და ის მან ხო უნდა შეძლოს თავისი ცხოვრების წარმართვა ისე როგორც მას უნდა. მაგრამ აი შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბუნებრივად ესეა, რომ ქალს უნდა ყავდეს აი ეს მასკულინური ენერგია გვერდით, რომ მოხდეს, ასე ვთქვათ, სისავსე შედგეს. შეგრძნება, ხო. იცი რა, მას არ უნდა ხო ეს ცოტა ისეთი საკითხია, ეგეც მრავალწახნაგოვანი ბევრი მხრივ შეგვიძლია განვიხილოთ, ძალიან საინტერესოა. კი, ანუ ჯერ პირველ ნაწილს უპასუხებ, ანუ კი არიან ახლა ქალები, რომლებსაც არ ყავთ ხო მამაკაცები გვერდით და აი რა ქნან მათ ხო სჭირდებათ ამის გაკეთება. იმისთვის რომ გადარჩენ ელემენტარული ხო პირველადი საჭიროებების დასაკმაყოფილებლად ან შვილი ყავს მაგალითად რომელსაც უნდა იზრუნოს ხო ქალმა. აი ეს წარმოდგენა რომ ბალანსში უნდა ვიყო, აი აქ ეს მცნება შემოდის, იმიტომ რომ ჩვენში ბუნებრივად მაინც მასკულინური ნაწილიც ხო არის? რა თქმა უნდა. ხო, მაგრამ ილუზიაა, რომ 50-50-ზეა ბალანსში ყოფნა. და ზუსტად შუაში უნდა ვიდგე და ამ თვისებებს ვავლენ და იმც. ანუ აი ეს გადასვლა, გადმოსვლა, fluidity, აი ეს რაღაცა მოქნილობა იმ კუთხით, რომ შემიძლია ბოლომდე გადავიღვარო, გადავიდე და გავხდე ქალი, თუ ბოლომდე ცეცხლოვანი გავხდე, გადმოვიდე და ვიყო მამაკაცი ზოგ სიტუაციაში, სადაც არ ვიცი, სამსახურებრივად მჭირდება რაღაცა, ან თუნდაც რაღაცა მაქვს დასაგეგმი, რაღაც მიმდინარე, ჩემი რაღაც ამოცანებიდან გამომდინარე, აი ეს უნდა შემეძლოს და მან უნდა ვიყო ჯანსაღი სიტუაციურად. ანუ როცა საჭიროა, უნდა ვიყო ქალური, სახლში არ უნდა ვიყო მენეჯერი და დირექტორი. შვილთან არ უნდა ვიყო მენეჯერი, შვილთან უნდა ვიყო დედა, მამაკაცთან უნდა ვიყო ქალი. ქალი რო სახლში შემოდის, აბსოლუტურად იქ არის მისი ფემინურობის გამოხატვის საუკეთესო გარემო, ხო? და ხშირად არ არის ესე, ანუ უფრო რაღაც დომინანტი დედები ესეთი მაკონტროლებელი მეუღლეები უფრო ეს პოზიცია რჩება, იმიტომ რომ მიჩვეულია გარეთ როგორიც არის, ვერ ხვდება ქალი ამას, ნუ ეგ დაღლილი ამას მით უმეტეს თუ ყურადღებას არ აქცევს და ამაზე არ მუშაობს. ვერც ხვდება რომ რაღაცას არასწორად აკეთებს. იცი რა, მან როლების აღრევაც ხდება და იქ როცა გაქვს შენ თანამშრომლის როლი ან უფროსის როლი, სახლში გაქვს ცოლის როლი და დედის როლი და ეს არავითარ შემთხვევაში არ უნდა აურიო. მე მგონი აქ ძალიან სიღრმეებშია პრობლემები სქესობრივ აღზრდაში, რა არის ქალის როლი, რა არის კაცის როლი, ამას ხო არასწავლიან ჩვენს ქვეყანაში ყოველ შემთხვევაში და აი ეს ირევა რა ჩემი აზრით. შენ აი როდის მიხვდი, რომ ქალებს უნდა დაეხმარო აი ამ შინაგან გარდატეხაში. აი როდის მიხვდი, რომ შენ იცი ის, რაც მათ აკლიათ და უნდა გასცე და გაავრცელო ეს შენი ცოდნა. როცა პირველად ჯერ ჩემთვის ძალიან ჩელენჯი იყო, გამოწვევა იყო ჩემთვის ის, რომ მეთქვა რომ იცი რა შევიცვალე პროფესია, ახალი მიმართულება შევისწავლე და მინდა რომ გაგიზიაროთ, ჯერ ეს მომენტიც იყო ჩემთვის ძალიან დისკომფორტული, მახსოვს რომ მაშინ გადავლახე ალბათ პირველი ეს გამოვლინების შიში და გამოხატვის თავისუფლად. და როდესაც განროცხადე რომ ვისაც გსურთ უსასყიდლოდ ესე გეპატიჟებით მოდით დავხატოთ ერთად თქო, მახსოვს რომ უმეტესობა მოვიდა ქალების. ეს იყო პირველი რაღაც ისეთი ნიშანი, რომ უფრო მეტად დაინტერესა ქალებს. ნუ ეს ისედაც ალბათ ბუნებრივია ხატვას როცა ვეხებით და ხელოვნებას უფრო მეტი უფრო თამამად, ესე ვთქვათ, მოდის ქალი ამ პროცესებში. მაგრამ მერე რასაც გამოხატულად ყველა ამბობდა,
ამბობდნენ რომ აი შენში ისეთ ფემინურობას ვხედავ, აი მეც მინდა რომ რაღაცა ეს გავაღვიძო ჩემში, მეც მინდა რომ შენ და მე ვერ აღვიქვავდი ოღონდ ამას მე თვითონ. მე ვთვლიდი რომ ძალიან ნეიტრალური, ისეთი ადამიანი ვარ, ვერ ვხვდებოდი, მაშინ მე თვითონ არ მქონდა ალბათ ამ სიღრმით დანახული ის რომ მარტი ეს არის ზოგადად ხო ესე ხდება ხო რაღაცას რა ვაკეთებთ როდის მოდიან ადამიანები სხვადასხვა ტიპის სპეციალისტებთან ხო ადამიანებზე მოდიან და არა პრაქტიკებს რომ ერთ და იგივე პრაქტიკას და იგივე მეთოდს შეიძლება იყენებდეს რამდენიმე ადამიანი მაგრამ შენთან რომელიც რეზონირებს როდესაც ხედავ მასში იმას რასაც გძნობ ქვეცნობიერად რომ თითქოს გაკლია თითქოს აი გინდა გაძლიერება და ამას მასში ხედავ ეს მეც ასე მივედი ოდესღაც ხო ჩემ მასწავლებლებთან აღგაფრთოვანებს და მიდიხარ რომ მეც მასწავლე როგორ ვიყო ესეთი არ ვიცი 7 როგორ ვიყო ასეთ ჰარმონიაში საკუთარ თავთან როგორ ვიყო ამდენად აუჩქარებელი და რაღაც შემეძლოს აი ეს პაუზის დაჭერა და არ ვიყო რეაქტიული და აგრესიული აი ამის მართვას რომ ხედავენ ადამიანები რაღაცა ეს უფრო იზიდავთ და მე გეკითხებიან და მე უღრმავდებიან იმ თემას რომ რაღაცა და რა მეთოდია ანუ ჯერ მოდიან თითქოს ადამიანთან რეზონირებენ ჯერ და სპეციალისტი აი და მეც ეგრე ვარ რა თქმა ასე მგონია რა ვიცი მეც ესე ვირჩევ ხოლმე ადამიანებს და ქალების ისედაც ესე ვირჩევთ და სწორიც არის შეგრძნებით მის მინდოდა მეთქვა ძალიან მნიშვნელოვანი ხო ქალის აი ეს ვიყო ქალი ნიშნავს ვგრძნობდე განვიცდიდე ვიყო გახსნილი ამის გამოხატვაში და არა ვფიქრობდე, ანალიზს ვაკეთებდე და მე ქმედებებში მივდიოდი აქტიურად. აი ეს არის კიდე რა სხვაობა არის, აი ბალანსზე რო საუბრობდით რა, ეს არის აქ და ახლა უნდა ვგრძნობდე და განვიცდიდე. ემოცია რომ მოდის, ამ ემოციის განცდა უნდა შემეძლოს, ოღონდ ეს არ იგულისხმება ახლა რა ვთქვა და აგრესია ამოვაფრქვიო ადამიანზე. არამედ შიგნით ეს ბრაზი რომ მოდის, ხვდებოდე რომ ბრაზობ და განვიცდიდე ამას შიგნით და თუნდაც შევამჩნიო რომ ბრაზს განვიცდი და შემდეგ შემეძლოს ამ ბრაზის გატარებას ხელში რაც გულისხმობს რომ ემოცია ხო ენერგიაა ემოცია არის დაძრული აი ეს ენერგია ხელში ხა ამაზე უკვე საუბრობენ მეცნიერები ეს აღარ არის რაღაც მისტიკის ნაწილი და აი ამ ენერგიას მე თუ არ ვუჭერ კუნთებით და არ ვაჩერებ ხელში არამედ ვაძლევ მას საშუალებას რომ გაიაროს ხელში შემდეგ შემიძლია შვიდად შედარებით და რაღაც ისე რაციონალურად ან კონსტრუქციულად ვუთხრა ადამიანს რამ გამაბრაზა ეს არ ნიშნავს რომ მე უნდა დავთრგუნო და არ ვთქვა რომ გავბრაზდი უბრალოდ აი ეს მომენტი რომ არ შემეშინდეს ამ ემოციის შეგრძნებებთან კავშირი კიდე უფრო ღრმა ისე სომატურად ხო აუცილებლად აისახება აი ეს დაჭიმულობაში ხო აი ამ ემოციების ეს ნეიროკუნთოვანი შეკუმშვები რაც გვაქვს ხელში ემალეთად მუცლის დაჭიმულობა შიშებია ძირითადად მუცელი და არგანცთილი ემოციები აი მხრებში კონტროლი უკანა მხარეს კისერთან და ეს მხრების უკანა მხარე არის ასევე სიღრმისეული შიშები ტკივილი წყენა გულმკერდი ბრაზი ეს დაჭერილი ყბების დაჭმულობა დაჭერა კბილების და ქვედამუცელი ასევე მუცლის ქვედანაწილი და აბსოლუტურად კავშირში ანუ ფემინურ ენერგიასთან ადამიანი კავშირში როცა არ არის მას ეს სხეულზეც აისახება პრობლემები აქვს თქვათ მე ქალებს რეპროდუქციულ სისტემასთან სხვადასხვა ტიპის შეიძლება სიმპტომები ქონდეთ გამოხატული დაავადებები და ეს თუ დიდხანს გრძელდება საერთოდ ქრონიკულ დაავადებებშიც გადადის ანუ ფსიქოსომატურად აბსოლუტურად ანაბეჭდებს ტოვებს ყველაფერი აი ეს არგანცთილი ჩახშული თუ დიდი ხნის განმავლობაშია სხეულში ის უკვე იქცევა ფსიქოსომატურ სიმპტომად და ფსიქოსომატიკოსები ამას ეძახიან სიმპტომს და არა დაავადებას ჩვენ რასაც დაავადებას ვუწოდებთ კლასიკურ მედიცინის ტერმინოლოგიით თქვა და როგორ გამოიხატება, როდესაც ქალი შორდება თავის სექსუალობას და საერთოდ რას ნიშნავს სექსუალობა? შეგიძლია აგვიხსნა? ქალი რომელიც შორდება თავის სექსუალურობას ხომ ორი მიზეზია ხოლმე ძირითადად ერთი არის რომ ამის უარყოფა ხდება
იმიტომ რომ არსებობს რაღაცა ღრმა ქვეცნობიერი ბლოკები ამის ბავშვობიდან, რაც მომდინარეობს ხოლმე, რომ სექსუალურობის გამოხატვა არის სირცხვილი ან არის დანაშაული, მჰმ. რაც ჩვენ აღზრდაში აბსოლუტურად ხშირად გავრცელებულია. შესაბამისად ის არც ფიქრობს ამაზე, ანუ ეს არ არის რაღაც დაგეგმილი პროცესი. ხო, არაცნობიერად ხდება. არაცნობიერად მოზარდობიდან, მოზარდობაში მე მოდის ეს პირველი იმპულსი, რომ გამოხატოს, რაღაც გაიბრანჯოს და მანდ თუ მოხდა რაღაც ისეთი კიდევ გარე ფაქტორი, რომ ან შეაფასეს, ან არ ვიცი, დააპულინგეს, ხო, დაასცინეს, ამ შემთხვევაში აბსოლუტურად უბრუნდებით იმ პირველად, აი ამ სიტუაციას პირველად როცა მოხდა, ვთქვათ, ამის ან დარწხვენა, ან დადანაშაულება ამის გამო და აგრძელებს ადამიანის ცხოვრებას ისე, რომ ვერც ხვდება, რომ აბსოლუტურად მოშორებულია თავის სექსუალურობას, თავის შეგრძნებებს და ამ თემას ზოგადად. მე რა არის, მე ორი, აი რასაც საუბრობდი თავიდან, აი ეს რაღაც დასაწყისი. ანუ ამათ შორის ოქროს შუალედი რა უნდა ვიპოვოთ, ხო? ორი უკიდურესობა როა. ის არის პროტესტი, ანუ ზოგი მიდის პროტესტის ძალიან გამოხატველი როცა. ძალიან გამოხატვას იწყებს ამის ოღონდ ეს არ ნიშნავს, რომ ის ახლოს არის და რამენაირად გრძნობს. ის იგივენაირად შორს არის ამ შეგრძნებებთან და სექსუალურობასთან, მის ნამდვილ საკრალურ შინაგან აი ამ ქალურობასთან, ისიც იგივენაირად დაშორებულია, მასაც იგივენაირად აქვს აკრძალული. უბრალოდ მისი, ანუ ადამიანების ნაწილი ამაზე რეაგირებს პროტესტით და მიდის პირიქით. საჯაროობა გამოხატვა, მეტად შიშველი სხეული გამოჩნდება. ხო, რაც ამაში გამოიხატება. ხო არის ეს სამი რეაქცია რა, რაც გვაქვს, რომ ვიყინებით, გავრბივართ, ან ვებრძვით. როდესაც რაღაცა ხდება, ხო, აი ვებრძვით არის აი ეს, რომ ღიაზე იწყება ვითომ ძალიან ღიაობა. ამ დროს ეს არ არის ბუნებრივი და იმ ადამიანსაც იგივენაირად იშვიათია, რომ კონდეს კავშირი სხეულთან. მეორე უკიდურესობა არის, რომ აბსოლუტურად ვერც ხდება, მისთვის გოგონასთვის არ არის რაღაცა ასაკიდან ხდება საფრთხედ არის რა, ანუ მიჩნეული სექსუალურობის გამოხატვა. ანუ ამაში რა იგულისხმება? სექსუალობაში რა იგულისხმება? მაგალითად, შენი გრძნობების გამოხატვა იგულისხმება ამაში? იგულისხმება, თქვათ, ქალური ჩაცმა, ქალური მიხრა, მოხრა, თუ აი რა იგულისხმება მაინც აი კონკრეტულად, რომ განმომარტოთ, ასე ვთქვათ, მაყურებელს. იცი რა, ჩემი ინდივიდუალური პირადი აღქმა არის, როდესაც ხარ ნამდვილი ამ ქალურობის გამოხატვაში. ხო. აი ჭეშმარიტი ქალურობის, აი ეს რაღაცა ენერგეტიკის დონეზეც რო იგრძნობა, ეს მაგნეტიზმი, რასაც ვეძახი, რომ იზიდავ ადამიანებს. შეიძლება ვიზუალურად ქალი არ შესაბამებოდეს ამ დაწესებულ რაღაც სტანდარტებს, მაგრამ იმდენად მიმზიდველი იყოს შინაგანად და ეს მიზიდულობას, ეს ბირთვი ქმნის, როდესაც ბირთვშია თვითონ თავის ენერგიაშია. არ თრგუნავს ამ ენერგიას, არ აფასებს, არ აძლევს რაღაც, არ ლიყებს, არ აკრიტიკებს. ესე იგი, ამ დროს ქალმა შეიძლება ვთქვათ, რომ იცის საკუთარი თავის ფასი, იცის, რომ მას აქვს რაღაც გრძნობები, რაღაც სურვილები, რომელსაც სადაც საჭიროა გამოხატავს და სადაც საჭიროა იგმაყოფილებს, ხო? ანუ არაფრის ჩახშობა არ ხდება და რაც მთავარია, აი ეს ყველაზე გავრცელებული ქალის დარწხვენა, ასე რომ ვთქვათ, ანუ ქალი, რომელიც სირცხვილში ცხოვრობს. და ეს ხო გამოიხატება პარტნიორთან ურთიერთობაში. აბსოლუტურად პირველ რიგში. პირველ რიგში, ხო? კი. და აი რა შედეგი ინტიმურ ცხოვრებაში. აი როგორ ხდება ეს და რა შედეგებამდე მივყავართ? იცი რა, მანდაც ორი ფაქტორია ხოლმე, რის გამოც ხდება ეს და მე რატომაც მივდივართ მანდ, ანუ პირველი ის რომ სირცხვილია, რომ გამოვხატო, რაც მომდინარეობს ხო ჩვენი აღზრდიდან ძირითადად, მაინც. და მეორეა რომ საშიშროება, საშიშია რომ გამოვხატო, ესეც კოცნობიერ დონეზე ხდება. თუ ვთქვათ, არც ბავშვობაში აქვს გამოცდილება გოგონას ძალადობის, თუნდაც ფსიქოლოგიური მამაკაცის მხრიდან, ну მით უმეტეს თუ ფიზიკური ან სექსუალური ძალადობის მსხვერპლია.
ან შესწრებულია მაგალითად ძალადობის ფაქტებს თვითონ ოჯახში. შეიძლება მის მასზე არ იყო მომართული, მაგრამ ამას ხედავდა მამაკაცი როგორ ძალადობს ქალზე. მამა დედაზე. მამა დედაზე ძირითადად ხო. და კაცი აღარ ხდება მისთვის უსაფრთხო ზონა გამოხატვის. ანუ იქ რომ გამოხატ, ანუ სექსუალურობა და ქალურობა მაშინ იწყებს აყვავებას, აი ლოტოსივით მართლა იწყებს გაშლას და ყვავილობას, როდესაც უსაფრთხოა მისთვის რომ გამოჩნდეს. რომ თუ მე რო გამოვჩნდები და ამას გამოვხატავ მე ამის გამო, ნახე ეჭვიანობის სცენები ხო არის ხოლმე ეს ბავშვობაში მამის მხრიდან არაადეკვატური მაგალითად თუნდაც. ეს რატო ჩაიცვიეს მაკიაჟი, ჩაცმა, ანუ ბევრი ძალიან ბევრი кейსია. თუნდაც ტუჩზე წითელი ტუჩსასხი წითელი ლაკი. ოდნავ რაღაცა არ ვიცი, უფრო თამამად ჩაცმა, ეხა იმ დროს მართლა რა ვიცი, ხა ჩემი ბავშვობის ან რა უნდა ჩაეცვათ არც იყო. არჩევანი, მაგრამ იქაც იყო ეს, რომ თმა შეიჭრა რაღაცნაირად, ეს რაღაცა გაუშლია თმა, აი მახსოვს რა ესეთი რაღაცები და ეგ არის სწორედ ის, რომ ახლა ბავშვი ვითომ არაფერი, უბრალოდ ესწრება და ესმის ბავშვს და შეიძლება საერთოდ რეაქციაც არ ქონდეს ამაზე იმ მომენტში ვერც მიხვდეს, მაგრამ ეს დგება როგორც დამცავი მექანიზმები. ესე იგი არ შეიძლება რომ თმა გავიშალო. ნაზად ვისაუბრო, ხო. ხო, ესე ნაზი მიმოხრა. და მერე ქალი ირგებს ერთგვარ ჯავშანს, ასე რომ ვთქვათ, და ის ემსგავსება კაცს, რომ იყოს გაძლიერებული, რომ არავინ არ დაჩაგროს, რომ ვინმე რამე არ დაუშაოს. პირველ რიგში იცავს აი ამ სექსუალურობას და ქალურობას. ჯავშანი პირველ რიგში აქვს ხოლმე აი ზედაპირზე, წინა ზედაპირზე, მაგის დაცვის ჯავშანი, გამოხატვის და სექსუალურობის არის აი სხეულის წინა ნაწილზე ხოლმე და აქ ძირითადად იცავს ნახე კიდევ მანდ რა ფაქტორია ქალისთვის ხო ისეც არ შეიძლება და ერთის მხრივ ხო არც ძალიან რაღაცნაირი ნაზი და ქალურიც არ უნდა ყოფილიყავი. ის თემაც ხო გვაქვს, რომ ყველა ბიჭს ელოდება ქართველი კაცი და გოგო თუ გაჩნდა, მაინც მერე რო აგრძელებს და კიდე ბიჭს ელოდება და ან მამას ბიჭი ესე როზდიან გოგოებს, ეგ თემაც. და პლუს კიდე ის, რომ მერე მეორეს მხრივ ცოტა რო შედის უკვე ცოტა ქალისკენ, როგორც კი მოზარდობაში გადადის, იწყება პირიქით, რომ და დაუჯერო მამას, მამაკაც ხმარ უნდა მოიღო, ზედმეტად არ უნდა შეეპასუხო, ხმარ უნდა გას. ნუ რაღაცა ხო ხდები აი ეს მომენტი, ანუ თან ჩახშობა ამის. და სხეულის ზედაპირზე როგორ არის, იცი რა იხის მიხედვით აი სხეულებრივ თერაპიას რო გავყვეთ. ზედაპირზე პერიფერიაზე არის არ გამოხატული ბრაზი და აგრესია. ძირითადად აი ეს ჯავშანი რა, გარე ჯავშანი რაც არის პირველი შრე, რომელსაც ხსნით ხოლმე აი ესეთ პრაქტიკების დროს. შიშების სიღრმისეული რო ეს სამყარო ჩემთვის არის, ანუ გოგოსთვის მამა, როდესაც არ აძლევს აი ამ უსაფრთხოების განცდას, ქვეცნობიერ. შეიძლება ძალიან ბევრს ეფერებოდეს, ძალიან საყვარელი იყოს, მაგრამ ხედავდეს გოგო, რომ არ არის სანდო, იმიტომ რომ არ ვიცი, მაგალითად დაპირდა დედას და არ დაბრუნდა სახლში დროზე, ელოდება დედა დილამდე განიცდის. ეს საკმარისია, რომ გადაწყვიტოს, რომ ნუ მამაკაცი არ არის სანდო. და ეს შიშები მერე რომ საიდანაც წარმოიშობა ხო ეს სიღრმისეული შიშები მდებარეობს ხოლმე ბირთვთან ახლოს აი შიგნით სხეულში ღრმად და ზედაპირზე უკანა ზედაპირზე აი ზურგი და კისერი შიშების ჯავშანი მანდ არის და ამათ შორის კიდე ამ ორ ჯავშანს შორის დგას ტკივილების ჯავშანი აი ეს ემოციური ტკივილი წყენები, არ გამოხატული, არ თქმული, არ განცდილი და ფაქტობრივად ზედაპირიდან სიღრმეში ვართ გაშეშებულ, გაქვავებულები. გაჭიმული რაღაც. ხო და ეხა ის ენერგია არის ძალიან სათუთი არის სიღრმეში, აი ეს რაღაცა ამის შეგრძნები. ეხა როგორ შეიძლება რამე იგრძნო, როცა გაქვს ჯავშანი რა. მე რა ეს ტკივილის არ შეგრძნებები. და შენ როგორ ეხმარები ქალებს, რომ აი ეს სირცხვილი მოიშორონ და გარდაქმნან სიამოვნებაში, რომ იმის რისიც რცხვენოდათ, პირიქით სასიამოვნო გახდეს მათთვის. იცი რა, ეს არის მაინც ძალიან კომპლექსური სამუშაო, იმიტომ რომ ერთის მხრივ ამაზე ხო საუბრობთ და ხსნით ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ყოველ შემთხვევაში აქამდე ამდენი ინფორმაციაც არ არის ამის შესახებ და არც იციან ქალებმა საერთოდ აი ეს ნიუანსები, რასაც ახლა მე და შენ თუნდაც აქ ვსაუბრობთ
ისიც ვერ წარმოუდგენია ზოგს, რომ ნავთი აბა უნდა შევეპასუხო, არა უნდა ვთქვა და როგორ არას თუ ვიტყვი, მე ხო ეწყინება ადამიანი, მე აი ეს რაღაცა მომენტები აღსდის ძალიან ისე არადარი ფესვებში. აა ხატავთ ხოლმე, მე აი ეს ერთ-ერთი, ჯერ საუბარი ამის მენტალური სამუშაო რაც არის რა, მე პლუს ხატავთ ნეიროგრაფიკას. ნეიროგრაფიკა გამზადებს ფაქტობრივად აი იმ ახალ ნეიროკონტურს ქმნის იმისთვის, რომ შენ გიჩნდება პოტენციალი, რომ გქონდეს ახლებური რეაქციები, ახლებური ქმედებების ნეიროკავშირებს ქმნი. იმიტომ რომ ჩვენ ვთქვათ დასწავლილი რაც გვაქვს ეს ქმედებები, პატექცევითი პატერნები, რეფლექსები, ეს ყველაფერი არის ერთობლიობა ამ ჩვენი ნეიროკონტურის. და ვიცით რომ ეს რაღაცა ვიცი, ეს დილით რო ვდგები, ამ კარადაში მაქვს ყავა, აქ მაქვს შაქარი, უნდა ამოვიღო, აი ამ დონეზე ვიცით რომ რა როგორ გავაკეთო. ჩვევები დასწავლილი. ჩვენი ინდივიდუალური ქვეცნობიერი რაც არის. მე ამას ემატება პლუს კოლექტიური რაც არის სოციუმიდან, ხო, მოხვეული. პლუს მე უფრო ღრმად რო ჩავიდეთ, რომ ნეიროგრაფიკა მუშაობს ყველა ამ შრეებზე ერთიანად, ერთი ნახატის ფარგლებში. ჩავდივართ ეგრეგორის დონეზე, რასაც ეგრეგორი ახლა ცოტა ისეთი ეზოთერული სიტყვაა, მაგრამ გულისხმობს ფსიქოენერგეტიკულ სტრუქტურას, რომელსაც მივეკუთვნებით რაღაცა ნიშნის მიხედვით. მაგალითად, ჟურნალისტების ეგრეგორი, ქართველების ეგრეგორი, ჩემი გვარის ეგრეგორი, ანუ ერთობლიობა, რაღაც ნიშანი რო გვაქვს საერთო. მასთან ვარცვლაში, იმიტომ რომ მეც მას ვამყარებ, ანუ ვადასტურებ, ისიც მაძლევს ბენეფიტს მეც. და აი ამ ცვლაში ერთმანეთს ვაძლიერებთ. გინდა არ გინდა, ანუ ძალიან ბევრ ეგრეგორში ვართ. ესე ვთქვათ, ჩართულები. და ამ შრეზე ხშირია ძალიან აი ეს ბლოკები, რომ რაღაცას არ ვიცი, მაგალითად, ქართულ ქალს არ შეეფერება რაღაც. და აი ლაპარაკი. სუფრაზე ლაპარაკი. არა, ხო, სუფრაზე ხო არ უნდა რაღაც ქალი უნდა ყოფილიყო, მიმტანი და რაღაცა თუ დასვავდნენ დიდი პატივი. ზრუნველი და ნუ იცით რა არის, ასეთ რაღაცებზე რომ საუბრობთ ხოლმე, ვიღაცები აკომენტარებენ, რომ თქვენ რა გარემოში გაიზარდეთ და ეს არა, ჩვენ არ გავზრდილოთ შეიძლება ასეთ გარემოში, მაგრამ ცოტა ხო შეიძლება რომ ეს თავკერძობა რაღაცნაირად დავძლიოთ, ანუ ეგოცენტრიზმი, ანუ ის რაც თქვენთან არ ხდებოდა, ის იმას არ ნიშნავს, რომ არსად არ ხდებოდა. ასეთ გარემოში იზრდება თაობები, ადამიანები, რომლებსაც აქვთ რაღაც პრობლემები, რაზეც უნდა ვისაუბროთ, ხო? ჩვენ არავის არც ჭკუას ვასწავლით და არაფერი უბრალოდ ჩვენს აზრს გამოვხატავთ, ხო, იმაზე, რაც გვაწუხებს. როდესაც ერთს აქვს რაღაც პრობლემა, ეს ხო მთელ ჯგუფზე, მთელ ერზე, მთელ საზოგადოებაზე ვრცელდება, ხო? ერთი ადამიანის გამოჯანმრთელება აჯანსაღებს მთელ საზოგადოებას, ხო? და ამიტომ ეს პატარა რაღაც გადახვევასავით, მაინც მინდოდა რომ მეთქვა, ეგოცენტრიზმი არავისთვის არ არის კარგი, პიროვნულ განვითარებაზე თუ ვსაუბრობთ. შენ ვერასდროს ვერ იქნები განვითარებული თუ ეგოცენტრიზმი არ გექნება დაძლეული. ჩვენ ნეიროგრაფიკაზე ბოლოსკენ აუცილებლად უფრო დეტალურად ვისაუბრებთ, აი ეს ხატვის პროცესზე ხა შეიძლება ბევრი ვერ ხვდება, რაზე ვსაუბრობთ ეს ჩანართებით. აი ეს ქალურობის თემა, მინდა რომ ბოლომდე სირცხვილის თემა კარგად ამოვწუროთ. და შესაბამისად, ანუ აი ეს პროცესში ჯერ ხდება, ვთქვათ, მენტალურად, როგორც აღნიშნე, შემდეგ ნეიროგრაფიკით ვამზადებ აი ამ სინაფსებს, ახალ ნეიროკავშირებს იმისთვის, რომ ახლებურად გამბედაობა კონდეს ქალს, რომ რაღაც ვიცი დაუშვას, რომ სირცხვილი კი არ არის, თურმე არსებობენ ადამიანები, ვის აღქმაშიც არ არის ეს სირცხვილი. იმიტომ რომ ამას არც უშვებს, ეს როგორც დამცავი მექანიზმი დგას და udris სიკვდილს, ანუ udris განადგურებას, რა თქმა უნდა. და მესამე რაც ძალიან ახლა რატომ აქვს აი ეს რაღაცა ეს ორი მეთოდი თან ძალიან ესე პარალელურად ვიყენებ სულ რა ამ ჩემ რეტრიტებზეც გასვლით ვორქშოპებზე რომ სხეულში მნიშვნელოვანია მერე მოხდეს აი მოძრაობით ქმედებით ამის დაფიქსირება. ეს როგორ? ანუ ნახე ნეიროკავშირი იქამდე არ არის აქტიური სანამ მე არ გადამაქვს ქმედებაში ის ახალი რაც იქ დავაფიქსირე. მაგალითად თუ გადავწყვიტე რომ მინდა დავძლიო ცურვის შიში და ვხატე ეს ხო
მე ჩემ დავიხატე შიგნით უტრირებულად აი ეს ნეიროკონტური, რომელიც აღარ თulis რომ ჩემი აი ეს ახალი ნეიროკონტური აღარ თulis რომ საშიშია ჩემთვის ცურვა. აღარ მჰმ. უდრის დახჭობას და სიკვდილს. მჰმ. მაგრამ მე თუ არ გავააქტიურე ის აი მერე აი ეს რეალიზაცია ხდება გვიან ამის რა, მჰმ. აი შეიძლება მჰმ. თვეები გავიდეს, რომ ნელ-ნელა ადამიანმა დაუშვას, რომ ის შეიძლება გამოიყენოს ის ახალი მჰმ. ბილიკი, რომელიც მჰმ. დახატა, იაროს ძველი ბილიკით. და როგორ ხდება ეს და ქმედებაში? სხეულში, როცა ვამატებთ ამას სხეულებრივ მოძრაობებში აი ამ პრაქტიკას, მჰმ. იქ სიმულაციურად შეყავს, აა. სიტუაციურად, რაღაც ახლებურად სხვანაირ არჩევანს აკეთებს ცხოვრებაში, რომ ვერ გაბედავ და იქ აძლევ ამის საშუალებას, რომ გაბედოს თქვას, გაბედოს გადადგას ნაბიჯი, მჰმ. გაბედოს გადახტეს, მჰმ. გააკეთოს რაღაცა ახალი მისთვის და ფაქტობრივად წამიერად ხდება ეს ინტეგრაცია. მჰმ. პლუს აი ამ სირცხვილისგან გათავისუფლებაც, ну ამას იმასაც კონკრეტული ალგორითმები აქვს, როგორ ვადგენთ, თქვა სხეულებრივ თერაპიაში, აი ამ ტრენინგს ხო, აი თქვა ჯერ უნდა მოხდეს გათავისუფლება ამ მჰმ. ყველაფრისგან იმისთვის, რომ მე ახლებურიც დაფიქსირდა ახლებური ქმედებები გააკეთოს ხო, რომ ადამიანს, ადგილი დაიტიოს. განთავისუფლდეს ხო. ამ ახალისთვის. ემოცია გამოხატოს ეს ის, რომ ოდესღაც შერცვა და მაშინ იმისაც შერცვა, რომ შერცვა და ესე ჩახშული აქვს. რაღაცა რო ეთკინა და რო არ შეიძლებოდა გამოხატვა და ეს ჩაკლა თავში მაგალითად და გააჩერა ეს სამის განცდა რაღაც ის რომ იმდენად შეეშინდა რომ შეეშინდა ამ შიშის განცდა ძალიან ბევრი გვაქვს ასეთი შიგნით ტკივილი, შიში, ბრაზი მოძრაობაც შეზღუდული გვაქვს ელემენტარული ხშირად იმიტომ რომ თუ გაიხსენებ ბავშვობაში არ ირბინო ნუხტუნა, ვარიცინო, არ თქვა. აი ესეც არასწორი აღზრდა. ხო, და აი ეს ყველაფერი ფრაზები არის იწყება უპროგრამებია, ხო. და ეს ყველაფერი მერე გროვდება და ვლინდება აი ამ ხო, ეს ბუნებრივია, მერე ადამიანი ცდილობს, რომ აი ამ მექანიზმების ავლით და გვერდის ავლით იცხოვროს. რო ისე გადარჩეს. რა საინტერესოა შენთან როგორი გოგოები მოდიან. მე მაგალითად ვიცნობ ძალიან ბევრ ულამაზეს გოგოს, რომელიც გაუცხოებულია თავისი სხეულისგან და არის დაკომპლექსებული. არიან ასეთი გოგოებიც მართლა ხედავ ულამაზეს გოგოს და ჯერ ხო ალბათ იცი რა არის საინტერესო შენთან მოდიან ყოველთვის ისეთი გოგოები ნებისმიერ ადამიანთან ალბათ ვინც რამე საზიარებს ხო რამე დახმარების თქვათ მეთოდს მოდიან ზუსტად ისეთი გოგოები როგორიც იყავი შენ ადრე შენი წარსული ვერსია მოდის იმიტომ რომ ზუსტად იცი როგორ მიიყვანო იქ სადაც ხარ და მიიყვანა შეგიძლია მხოლოდ იყო თანამგზავრი ამ პროცესში და ზუსტად იქამდე შეგიძლია მხოლოდ მიიყვანა სადამდე შენ ხარ მისული და ეს თანამგზავრობა არის ხოლმე ძალიან ისეთი ემოციური იმიტომ რომ ხედავ ამ გარდასახვას და სასწაულია ეს პროცესი ამის დანახვა ეს გაძლევს კიდევ უფრო მეტის მეც მე შენც მუშაობ ისევ შენ თავზე რომ კიდევ უფრო შორს წახვიდე განვითარდე რომ კიდევ შორს შეძლო მე წაყვანა ამ გოგოების და სხეულთან ხო ეს ძალიან გავრცელებულია ამ ყველაფრიდან გამომდინარე რასაც ხომ და შენ საუბრობთ იმიტომ რომ სხეულთან გაუცხოება ხდება სწორედ ამ სხეულის უარყოფით ის რომ არ შეიძლება რომ შენი სხეული ყურადღება მიიქციო სხეულით თუნდაც სხეულზე მოღონდა გულისხმობ ხა ჯანსაღ ყურადღებას კრიტიკა მუდმივი რატომღაც ძალიან ხშირად ფოტოშორის მაქვს ბევრი кейსი აი ბავშვობაში რომ ულამაზეს გოგოებს ეუბნებოდნენ რას გავხარ ანუ რას გიგავს ეს რას გიგავს ის აი თვითონ რომ ეგ ხშირად იცი როდის ხდება დედას თვითონ როცა არ აქვს მიუღებლობა როცა აქვს თვითონ სხეულის ამას ოღონდ ძალით კი არ აკეთებს და ბოროტულად მაგრამ აი იქაც რომ ხედავს იქაც უნდა რომ დაიცვას ამით, რომ ნუ გამოაჩენ ამას, ამაზე ყურადღება არ მიგდორ, თვითონ იმდენად ისტერიულად ეშინია ამის, რომ იქ ბავშვსაც იცავს და ასწავლის, რომ იგივენაირად თავი ტრანსგენერაციული პროგრამები და ტრავმები, როგორც მოგვაქვს რა ესე თაობიდან თაობაში. ხო და ეს კავშირი აღდგენა ხდება მას შემდეგ, რაც სასწაული ტრანსფორმაცია, როცა თავისუფლდები და ეს როგორ ხდება თითოეული ემოციას ვერ გამოათავისუფლებს სხეულიდან. თუ არ მოხდა აი ამ ნეიროკუნთოვანი შეკუმშვის გახსნა.
მჰმ. ეს რო იხსნება, იმ ადგილას აღარ არის ის ჯავშანი ის. იქ მჰმ. ჩატეხილია ჩათვალე ის ერთი ადგილი. მერე ეს რამდენიმე ნეიროკონთავანი შეკუმშვა ქმნის რაღაცა ერთ კონკრეტულ ჯავშნის ზონას. და აი ვთქვათ ამუშავებინებ ამას წყენების ზონას მაგალითად და ძალიან ემოციურია და ინტენსიურია ხოლმე ამის გამოხატვა. ისეთი ემოციები მინახავს, რომ მქონდა შემთხვევა გოგო მოვიდა, რომელმაც მითხარა 16 წელია არ მიტირიაო. და იქ ისეთი ხმა ამოსდიოდა, რომ როგორც იქნა, შინაგანად აკრძალვა ქონდა, ქვეცნობიერად ისე რომ ვერც ხვდებოდა. და რაღაცა ბოლო პრაქტიკა მაქვს ხოლმე ძალიან ისეთი ვასრულებთ ხოლმე, რომელიც მოიცავს ერთ-ერთ აი ამ ლურსმებზე დგომას რა და მმ. აი ეს შეგრძნებების და საერთოდ ვეღარ გრძნობდა აი ამ ტკივილს, იმიტომ რომ იმდენად აი ესეც პარადოქსულია, იმდენად დუნდები და მიმღებლობით ხარ, როგორც კი ეს მიმღებლობის კი არა ებრძვი იმას და გაქოებულით გახარ არამე თენდობი, რაღაცა ესე მუშაობს, გადართვა ხდება და იწყებს აი ეს რაღაც სიმხურვალე და ენერგია ამოსვლას და ტკივილი ქრება. და ეს იმხელა გახსნა ქონდა ამ გოგოს აი ამ ენერგიის და საერთოდ შეგრძნებების, რომ შოქში იყო, რომ თურმე აქამდე ვერ გრძნობდი სრულფასოვნად გემოს იძახთა, თურმე ვერ აღვიქვა მართლა ესეთი ის გაგუცებ სხვაობა, მეც იგივე გავიარე, როცა პირველად გავიარე სხეულებრივი თერაპია რომ გამოვცადე, თითქოს სხვანაირად ხედავ ფერებს, უფრო მკაფიოდ, სმენა, არ ვიცი, ასე მყნოსვა, ყველაფერი გიმძაფრდება და თითქოს აქამდე აი რაღაცა 20%-ით ფუნქციონირებდა ეს ყველაფერი. სიცოცხლით ტკბობა, აი ცხოვრებით ყველა წუთით აი ეს ხდება რაღაცა რიტუალივით, არ ვიცი, რაღაცა ამით სიამოვნება სიღებ, რაც არის აი პირველადი დანიშნულება ქალის, ეგ არის, მაგისტვის არის მოსული. და მხოლოდ მაშინ შეუძლია რომ იყოს მოიზიდოს ფინანსები, მოიზიდოს პარტნიორი, ჯანსაღი და ასე შემდეგ. სხვანაირად ესე ვართ მოწყობ. მამაკაცთან პირიქით არის იქ საჭიროა რომ იყოს ქმედებები, იყოს ანალიზი, იყოს აქტიური ენერგია. იმას ფინანსებისთვის სჭირდება ეგ. ქალს არ სჭირდება. ქალჭირს სჭირდება უბრალოდ ისიამოვნე იმით რომ ხარ და როგორიც ხარ და გიყვარდეს შენი თავი და დამთავრდა ყველაფერი გექნება. ხო და ეს ცოტა სიურრეალისტურად ჟღერს, იცი რა ესე ჟღერს ხო? მე მაგ ესეთი кейსი ძალიან სასაცილო, აი ძალიან მიყვარს ეგ кейსი. გოგო 3 წლის წინ მოვიდა ეს გოგო ჩემთან და ურთიერთობა დასრულებული, ქორწინება რა, დასრულებული, ძალიან მტკივნეულად და არასამართლიანად. ფაქტობრივად ეს გოგო გარეთ ქუჩაში დატოვა ამ ბიჭმა, იმიტომ რომ მოიყვანა სხვა ვისთანაც რაღაცა რომანი ქონდა პარალელურად ბოლო პერიოდში მათი ქორწინების. ბავშვთან ერთად ესე გამოსვა და ტანსას მოყუთებთ ერთად მის მშობლების სახლთან, სადაც ოღონდ არ იყო ამის ადგილი. და ოღონდ აი თან როგორი ბიჭი, იცი? შეიძლება ითქვას, რომ ცოტა არის თბილისში ამ შემოსავლის მქონე ადამიანი. ის არ იყო, რომ ორივეს ვერ გაუმკლავდებოდა. უბრალოდ ამაში უნდა მომხდარიყო, აი ეს გარდატეხა, ეს საკუთარი თავის ღირებულების აღქმის ჩააჭირა, როგორც მე ვეძახი ბოლომდე მაგაში, რომ აი ხა ამას თუ არ შეცვლი, აი ეს არის, როგორც შენ აღიქვავ შენ თავს და ექცევი საკუთარ თავს და როგორც ეპყრობი ზუსტად იგივეს გიმეორებენ ადამიანები გარშემო. პირველ რიგში მამაკაცი. პირველ რიგში პარტნიორი სარკესავით. და მოვიდა სახადავთ, ოღონდ სხვა ქალაქში გადავიდა მერე დროებით, იმიტომ რომ თბილისში ფაქტობრივად ვერ იქირავა სახლი, იმიტომ რომ არ ქონდა ამის ფინანსები. იქიდან მერთვებოდა ხოლმე ზუმით. და ხატავდა და უცებ რაღაც ამდენი 2-3 თვე იყო გასული, რაღაც კურსი მქონდა ხანგრძლივი და ყველა უკვე ერთმანეთს იცნობს, ყველა ერთად შემოდის, ერთმანეთის ისტორიები რო იციან და უცებ შუახატვაში ეს ძახის რომ ღმერთო ისახთან არ ეკონტაქტებოდა ის. რა ხდება და ფული ჩამირიცხა, რატო ჩამირიცხა? ჯერ დაიწყო ფულის ჯარი, თანხების ჩარიცხვით, თვითონ თან არ ისე რომ საერთოდ ურთიერთობა არ ქონდა. არანაირი, უბრალოდ მერე დაიწყო მოწერა, მე შეჭერს რა ის ბავშვს რა ჭირდება და აბა სკოლა და აბა სახლი და რაღაცა უქირავა სახლი, მერე რაღაცა პერიოდის მერე
მისცა აჩუქა ერთ-ერთი სახე და გადმოიყვანა ქალაქის ცენტრში ერთ-ერთ ყველაზე პრესტიჟულ ქუჩაზე ცხოვრობს ახლა უზარმაზარ სახლში. გამოუცვალა მანქანა. აბსოლუტურად უზრუნველყოფილი, ანუ თუ შეერთხელ ბავშვს ცალკე ფულს ურიცხავს, ამას ცალკე ფულს ურიცხავს. მეგმენთ. პლუს ამან პარალელურად რაღაცა ისე მოხდა, რომ ერთ-ერთ მაღაზიაში ალამაზია ეს გოგო რა, ვიზუალურად ფანტასტიკური ფორმაშია თან და ოღონდ იძახდა, რომ აღარ მინდა დანახვა, აღარ მინდა მამაკაცო, ხა ასეთი ისტორიის მერე ძალიან ისე იყო და ერთ-ერთ მაღაზიაში, ასევე ცნობილ ძალიან ისეთ მაღაზიაში რამდენჯერმე რომ დადო ფოტო, როცა რაღაცამ ჩაიცვა, ნუ მე პატრონებს შესთავაზე რომ ფოტოსესიას ჩავატარე, ფოტო შეიძლება შენ ჩაგაცნო. ფულს ხო უხდის ამაში, ეს თვეში ერთხელ მიდის, რაღაცებს ჩაიცმევს. ამაში ხო ფულს უხდიან, მე რაღაცა ჩუქრის იქ ტანსაცმელს ეს ოღონდ აი საუბარი არის რამდენიმე ათასიან ტანსაცმელი ის რაღაცა ისეთი რა ხო ხდები და მოკლედ აი ყველგან სადაც რამე მოინდომა აი ყველგან აი ესეთ რაღაც ისე ხდება რომ აი ეძლევა ესე მოთხოვნის გარეშე. მოთხოვნის გარეშე უბრალოდ რომ თulis რომ ხო აი მე ჩემ თავს უნდა მოვარ დაიწყო ვარჯიში მიაქცია ყურადღება აი მკოებას ძილს მიხვდა რომ მიტოვებული ყავდა საკუთარი თავი ფაქტობრივად აი ამ ურთიერთობის წლების განმავლობაში ამ ურთიერთობაში და იყო გადართული რომ აი ყველაფერი აი გმარს და ყველაფერი ადაპტაცია ყველანაირია ოღონდ ის არ გაპრეზენტეს იმას თუ მოწონს ასე ვიზამ იმას თუ ის ვიწვევი მთელი აი ყველაფერს ვიზამ ხვდები და ესე იგი არაფერს ისეც არ უკეთებს მამაკაცი ქალს, რასაც ის საკუთარ თავს არ უკეთებს. ანუ ზუსტად ისე როგორც ქალი ექცევა საკუთარ თავს, ისე მოგექცევა სხვებით. ეს არის აი ინსაიტების ინსაიტი. მე ვიტყოდი რა, ამას რომ მიხვდება ქალი მიხვდება რას უნდა მიაქციოს ყურადღება, რომ გარეთ აღარ ეძებოს ეს და გარეთ არ ცდილობდეს ამის დალაგებას. აბსოლუტურად აი შიგნით დადი, შიგნით დალაგდი შენ თავთან. იმიტომ რომ ბევრია მანდაც ისეთი მომენტი, რომ ძალიანაც მინდა რომ მიყვარდეს ჩემი თავი, მაგრამ აი ეს რაღაც ქვეცნობიერი თემები არის ბევრი, რომ იქ სადღაც მივხვდი რომ არ ვარ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ სკოლაში ან ბაღში რაღაცა მოხდა. იქ რაღაცა ურთიერთობაში მიმატოვა, გარდატეხის ასაკში. აი, ეს თემები უნდა დაალაგო, შინაგანად დაამუშავო და აბსოლუტურად იცვლება საკუთარი თავის აღქმა. გრძნობ, რომ მაგისტვის ხარ, ანუ დედამიწა ხარ, ქალი რო ხარ, დედამიწა ხარ, სიუხვე ხარ, ბუნება, გაქვს უფლება, რომ იყო ნებისმიერი. არ ვიცი, წვიმიანიც და მზიანიც, დღეც და ღამეც, ანუ აბსოლუტურად ნებისმიერი გახოს. სტიქიას ახლა ტყეში ფოთლებს ხარ ვეუბნები, რომ თქვენ უნდა იყოთ ყველა ერთი ზომის ეს ხე რაღაც არ მომწონს, იმიტომ რომ მივხვდი აი ეს იდეალურობა არაფერ შუაში არ არის მან, ანუ არც არის საინტერესო ადამიანებისთვის. აი ბუნებრივი როგორიც ხარ რო შრიალებ და ესეთი ხარ და მოგწონს ესეთი რო ხარ და ამით არ ვიცი გიხარია რომ ესეთი ხარ და ამას ასხივებ. ზუსტად ესე აღიქვავენ გარშემოყოფებით. აი თქვათ შენთან, ну რა თქმა უნდა მე თეკუნას საიტს აუცილებლად მივუთითებ ვიდეოს ქვემოთ აღწერილობაში, მაგრამ იქ რო არ დაიკარგონ ასე რომ თქვათ, აი როგორ უნდა მოგაკითხოს ადამიანმა, აი თქვათ რამე პრობლემა უნდა კონდეს გამოკვეთილი, რომ აი მე მაგალითად აი ეს და ეს პრობლემა მაქვს და გთხოვ დამეხმარე, თუ აი როგორ ხდება? და მოგვიყევით ან ხატვის პროცესიც როგორ და როდის შემოდის. იცი რა, ბოლო პერიოდში, ბოლო ერთი წელი არ არის ჯერ ალბათ, რაც დავიწყე rilsების გადაღება სხვადასხვა თემატიკაზე. სადაც ვაჟღერებ შესაძლო რადგან ზოგჯერ არც იცის რომ პრობლემა აქვს, იმიტომ რომ ვერ ხვდები, იდენტიფიცირებას ვერ უკეთებს. უბრალოდ ხვდება რომ არ არის კარგად, მაგრამ ვერ ხვდება რატომ, რა აწუხებს. მაქსიმალურად ინფორმაციული ამ rilsების გადაღება დავიწყე, რომ იქნება მოიცნონ, ხო ხდები მიხვდნენ, რომ აი რაღაცა მარტო თან ჩვენ ხო გვახასიათებს ქართველებს, რომ ამაზე არ უნდა ვისაუბროთ მერე თან და გგონია რომ მარტო ჩვენ გვჭირს და ამიტომ უნდა დავმალ მით უმეტეს ქალურობას რო ეხება. და აქ იგულისხმება პირველ რიგში საკუთარ თავთან საუბარი, ჩემი აზრით. ის კი არა რომ მე ხა დავდგე და სტატუსები ვწერო ამაზე, უბრალოდ ჩემ თავთან ვაღიარო. გულწრფელად ვაღიარო, ჩავხედო ხო ამ პრობლემ თვალებში ჩავხედო. მით უმეტეს ეს თუ ეხება სექსუალურობის თემას, მით უმეტეს ეს თუ ეხება რამე ფიზიოლოგიურ პრობლემას ამ ქალურობასთან დაკავშირებით, ან ბავშვის თემასთან, ან ორგაზმის თემასთან, საერთოდ გამორიცხულია, რომ ამაზე ახლა ქალმა
გონია რომ მარტო თვითონ არის ესეთი. ისე ერთადერთი. ანორგაზმია ძალიან საინტერესო თემა, ამაზე ცალკე პოდკასტს აუცილებლად გპირდებით რომ გავაკეთებ, იმიტომ რომ მეც ხო ქალების ძალიან. აუდიტორია მყავს ხო. და ერთ-ერთ მასტერ-კლასზე მქონდა ეს თემა, მოვიწვიე გინეკოლოგი, რეპროდუქტოლოგი და ანორგაზმია იყო და იმხელა დაინტერესება ჰქონდა. მოდი შენი გამოცდილება მოგვიყევი ორი სიტყვით. ჩემი გამოცდილებით სხეულებრივ თერაპიის რეტრიტებზე მოკლედ ვინც მოდიან, ძირითადად მივხვდი, რომ აი ეს როგორც აღნიშნე სხვადასხვა თემატიკაზე რილსებს ხავწერ. თან სხვენია გალს რომ მოვიდეს და თქვას რომ ამიტომ მოდის. იწყებს შორიდან, იწყებს რომ აიცი რა რაღაცა მგონი შეგრძნებებში ისე ვერ ვარ, რაღაცა ვერ გვწნობ არ მსიამოვნებს, ან საერთოდ ვერ გვწნობ რა მსიამოვნებს. ვერ გვწნობ აი ამით იწყება და მე მოდიან ხოლმე, მე ამას ძალიან არ ვიცი რაღაცნაირად ინტუიციურად ძალიან ზუსტად გვწნობ ხოლმე, როცა მოდის ქალი. იმიტომ რომ მაქვს იმის შესაძლებლობა, რომ მაგალითად ახლა ვისაც არ შეუძლია რომ მოვიდეს ინდივიდუალურ კონსულტაციაზე, წერენ ხოლმე Instagram-ზე და პასუხობ ეგრევე ხვდები, რომ ვთქვათ როგორი მიმართულება შემიძლია მივცა და მაქვს ჩემი ალისა სარკის მიღმა, ესე ქვია, კლუბი. ქალებისთვის ძირითადად რამდენიმე შემთხვევა მქონდა რომ მამაკაცმა შემოიხედა, მაგრამ გაიქცა, იმიტომ რომ მიხვდა რომ ქალებში არ მინდა. ხო რაღაცა მისთვის აქტუალური თემა, მათთვის აქტუალური თემები არ იყო, თუმცა მე ვიტყოდი რომ ეს ჭკვიანი მამაკაცი ზუსტად ასეთ კლუბში უნდა იყოს. მე სულ მაგას ვამბობ. რაზე ფიქრობ? ქალმა უნდა უყუროს კაცების YouTube ვიდეოებს და კაცმა ქალების რო გავიგოთ რაზე ვსაუბრობს. ხო და მოკლედ ამ კლუბში არის იმის შესაძლებლობა, რომ რაღაცა სიმბოლური თანხაღის თვეში წევრობა და იქ ვაძლევ ხოლმე თემატურად ყოველთვე ალგორითმს, მე ვაძლევ თქვათ რაღაცა ვუწერ სხვადასხვა ტელეგრამში მაქვს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ იქ რაღაც მოხერხებულია ამ ტელეგრამის არხზე მან გაკეთებული კურსივით და იქ ვაძლევ სხვადასხვა ინფორმაციას, სავარჯიშოს, პრაქტიკას და თვეში ერთხელ ვხვდები ჯგუფურად და განვიხილავთ მე რომ აი მთელი თვე რა ვიმუშავეთ და პლუს ჩატი მაქვს, რომელიც მუდმივად იქ სულ ვარ და ვპასუხობ ამ კითხვებს. აქ აქვს საშუალება, რომ თუნდაც იცი რა როგორი საინტერესოა ხოლმე თავიდან ახალი წევრები ცოტა ხანი არ საუბრობენ, უბრალოდ კითხულობენ და აკვირდებიან. მე რო ხვდებიან, რომ მარტო არ ვარ, ნახე ეს პრობლემა, ნახე ისის და უფრო ცოცხლდებენ და იწყებენ ამაზე საუბარს, კითხვების დასმას, ნახატების გაზიარებას და აი იხსნებიან და ხვდებიან, რომ რაღაცა იმდენად ინტიმური და უსაფრთხოა იქ, იმიტომ რომ ყველა იმდენად იხსნება, რომ იქ წარმოუდგენელია, რომ იქიდან სადმე, რა ვიცი, ერთმანეთს ანუ თან ყავს დედამიწის ყველა კუთხიდან ქალები, ხო, სხვადასხვა ქვეყნებიდან ემიგრანტები ძალიან ბევრი, რომელთაც საერთოდ იქ კიდევ უფრო მეტი ღრმა და ისეთი პრობლემა უარი აქვთ თქვამი ადამიანებს საერთოდ ქალებს თავის ქალურობაზე, ცხოვრებაზე, ყველაფერზე და მე პირველად რო ისმენენ ხოლმე ეს ემიგრანტები ძალიან ხშირად მოდიან რილსებიდან, რომ ხვდება, რომ აი 20 წელია გადაშლილი ცხოვრების საერთოდ დავიწყებული აქ რომ ქალია ეს ხო ისეთი ძალიან სენსიტიური თემა არის ეს და ისე მიხარია ხოლმე ეს სხვადასხვა ქვეყნებიდან მოდიან და იქ საუბრობთ ხოლმე განვიხილავთ და მე უკვე ვაძლევ მიმართულ თუ ხედავ რომ ზაობა აქვს თუ წამოვიდეს უფრო ღრმად მე მიმყავს ხოლმე რეტრიტზე და აი იქ ხდება სწორედ აი ამ სხეულთან პირველი სასიცოცხლო ენერგიის ეს ჩართვა ნაკადის მის უკვე მართვა რო შეშინდეს რო საერთოდ თურმე ენერგია აქვს სხეულში ბევრი ქალი ანუ საერთოდ არც იცნობს აი ამ თავის შეგრძნებები გონიათ პანიკური შეტევა აი ეს ტალღები რო ამოდის გონია რომ ცუდად არის იმდენად არ არის მიჩვეული ამ შეგრძნებებს სხეულში და სტატისტიკურად სადღაც გეტყვირა 70-80% ვინც მოდის, აქვს ეს პრობლემა, ანორგაზმის პრობლემა, შეგრძნებების, საერთოდ შეგრძნების, სხეულის შეგრძნების პრობლემა, მიხვედრა რომ ტკივა თუ მსიამოვნებს, ამასაც ვერ ხვდებიან, რაღაცა არ ვიცი, ანუ აბსოლუტურად ეს არის რა სხეულთან გაუცხოვების кейსი, იმიტომ რომ სულ ვართ თავში. ანალიზი, ფიქრი, რაც არ არის ქალის პრეროგატივა საერთოდ, ანუ სხეულთან უფრო ხშირ. თუნდაც ელემენტარული შეიძლება არ იყო ასეთ ღრმა პრაქტიკაში, მაგრამ დადიოდე იოგაზე, ვარჯიშობდე, გინდა, არ გინდა, ნახე, სადაც მიდის შენი ყურადღება, იქ არის შენი ენერგია და იქ ხდება, რაც ხდება.
ეხლა სხეულ რო ვარჯიშობ, გინდა არ გინდა იქ რაღაც გეჭიმება, იქ მძიმეა, რაღაცა თუ დარბაზში თუ მმ. ვარჯიშობ რაღაცას თუ წავანი იოგაში თუ იწელები და რაღაცას ისეც აკეთებ, გინდა არ გინდა ადვილად. ყურადღება გაქვს მმ. სხეულში. და უკვე რაღაცა დროს 1 საათს მაინც იმ 2-3 დღეში ერთხელ ატარებ ამ მმ. სხეულში. რომ დავაკვირდეს, საერთოდ არ ვატარებთ სხეულთან, საშუალო სტატისტიკური ქალი არც ფიქრობს დღის განმავლობაში, რომ რას გვგრძნობ სხეულში. ამ კითხვას არავინ არ სვამს. იცი რა არის სამწუხაროდ დღეს არის ესეთი დრო, როდესაც ქალები ყოველდღე ხო ვმუშაობთ, ხა სამწუხაროდ ვამბობ, იმიტომ რომ უბრალოდ ძალიან გადაჭარბებულად გვაქვს ეს რაღაც საქმეში გადავარდნა, თორე ხა მე უსაქმური ჩემი თავი ვერასდროს ვერ ხო, წარმომიდგენია, ნუ მაგრამ მართ მე. ხო, ვერც შენ, ვერც მე. მაგრამ ხო გააჩნია როგორ გექნება რეჟიმი. ეხლა რა მე თქმა უნდა. მაგალითად ბოლო 8 წელია გადავწყვიტე 8 წლის წინ, რომ მე არ შემიძლია დილით ესე ჯარისკაცივით გაღვიძება და აბა წავედით ახლა ვიმუშავეთ და საღამოს 6-ზე და მე მაქვს იმის საშუალება. ოღონდ ეს ძალიან დიდი შრომის და ეს იცი როგორ თან გამიმართლა რა თქმა უნდა, მაგრამ ბევრი ვიწვალე იმისთვის, რომ ეს აი ფუფუნება დღეს გქონოდა, ხო? მქონდეს ის ფუფუნება, რომ მე დღეში ვიმუშაო მხოლოდ 2-3 საათი. მაგრამ ქალები არიან ძალიან ბევრი, ვისაც არ აქვს ამის ფუფუნება, რომ გაიღვიძოს მე კი დილის 7-ზე ვიღვიძებ, მაგრამ ნუ გაიღვიძოს ნამ-7-ად, რასმარად ისაუზმოს, გადარბენაზე არიან. ისინი ოჯახს ძალიან ეხმარებიან ფინანსურად. აი ძალიან ძნელია. აი აქ როგორ უნდა იპოვოს ქალმა აი ეს ბალანსის იცი რა წერტილი? არის სხვათა შორის აი ესეთი მსგავსი რთული кейსი მქონდა ერთი. ჯერ გეტყვი იმას, რომ მე თვითონაც ზუსტად ესე ვარ ბოლო აი ეს წლები. აი ეს შევიქმენი, რომ ჩემ თავზე ვარ დამოკიდებული. როდის გავიღვიძებ, რამდენი საათი ვიმუშავებ და რას გავაკეთებ. ანუ ეს მართლა მეც დიდი შრომის პასად დამიჯდა და ეს თვლი რომ არის ფუფუნება დღევანდელ დღეს ნამდვილად. მეორე ნახე ეს ქალი გოგო იყო ერთი რომელიც მეუბნებოდა რომ ნუ რა ვქნა 7 დღე კვირაში სულ ვმუშაობ რო არ ვიმუშაო მაქვს რაღაცა ვალდებულებები რომლებიც საჭიროებს რომ მე ვმუშაობდე ნონ-სტოპ რომ გავიარეთ უფრო ახლოს ეს ყველაფერი დეტალები აღმოჩნდა რომ უკვე ისეთ მდგომარეობაშია ფიზიკურად რომ მისი პროდუქტიულობა არის აბსოლუტურად რა ვიცი 20%-ია მისი თქვა ჯანსაღ მდგომარეობაში როცა ხარ უფრო მეტ დროს ანდომებს იმ შეკვეთებზე მუშაობ და რაღაც აკეთებ და კონსტრუქციებს და ესეცმლისთვის ანუ როდესაც ხარ დასვენებულ მდგომარეობაში აბსოლუტურად სხვა არის შენი პროდუქტიულობა ამას ვერ ვიაზრებთ გვეშინია რომ ეხლა მე რო დავისვენე რო ვისვენებ მაშინაც ფიქრობ მაქვს ეგ გამოვლილი ესეთი ვიყავი მეც რომ ფიქრობ რომ რო არ აძლევ შენ თავს ბოლომდე მოშვების საშუალებას რომ იქ რო გასაკეთებელი გაქვს და ეს თავში ეს ისტერიკა და სტრესი როა პლუს ავად გახდომა დაიწყო ხან 39 მქონდა სიცხე ამ თვეში უკვე მე-13 და ანუ გეუბნება სხეული გეუბნება რომ გაჩერდი მე ხო წვები ეს რამდენიმე დღე ხო იძულებული ხარ რომ არ იმუშაო ანუ რატომ იყავს შენი თავი აქამდე? ნუ მე დავიწყეთ განხილვა ვარიანტების. აი რა შეგიძლია რომ გააკეთო? არა ისეთი რეჟიმი მაქვს რომ ყოველ დღე უნდა ვმუშაობდე. კარგი, მოდი მაშინ 1 საათი. შეგიძლია დღეში რომ დაუთმო იმას რომ არ იმუშაო და არ გააკეთო არაფერი. უბრალოდ იყო შენ თავთან. 9 საათი შეგიძლია, გადასარევია, აი რამდენიც შეგიძლია, რა სიხშირითაც შეგიძლია. მაგრამ აი ეს ბალანსისთვის მიეცი რა შენ თავს აი ეს დრო. ოღონდ მაგ დროს არ უნდა ფიქრობდე იმაზე, რომ ეხა 9 საათში ტაიმერი რო დარეკავს, უნდა გავარდე და ის 9 საათი უნდა შეძლო რომ მოდუნდე და აი ეს რო შეძლო მოდუნდე, აი ეს დაამუშაო ეს შიშები, რომ რო არ გავაკეთო, რა მოხდება. აი ამ ყველაფერს ეხმარება უკვე აი ეს ყველაფერი ნეიროგრაფიკა. და აღმოჩნდება რომ თურმე 1 საათი კი არა, უფრო მეტიც შეეძლო. აღმოჩნდება რომ მე შეუძლია რომ 3 საათში გააკეთოს ის დასვენებულზე, რასაც ადრე უნდებოდა 12 საათი. და თურმე შესაძლებელია, მაგრამ იცი რა არის ძალიან რთული, აქაც ნდობის მომენტი შემოდის. აი არ ვენდობით თითქოს ჩვენ თავს, რომ სამყაროს და ჩვენ თავს, რომ აი ვერ შენ თავს ვერ ენდობი, ჩათვალე სამყაროს არ ენდობი, სამყაროს არ ენდობი, შენ თავს არ ენდობი, ეს არის აი აბსოლუტურად ასევე სარკისებრად რა. სადმე ნდობის ამბავი თუ არის შერყეული, ეგ ორმხრივია ყოველთვის. და ნუ აი მე ხვდებიან, რომ თურმე აი მივეცი ჩემ თავს ნება, ერთი გოგო მახსოვს არ დამავიწყდება წერდა, რომ დღესო მივეცი ჩემ თავს ნება, ეს დაწერა ოღონდ აი როგორი ემოციით იცი რომ მივხვდი როგორ წნეხში ყავს საკუთარი თავი, რომ ჭურჭელი არ გავრეცხე.
და ისე დავწექი დასაძინებლად, რომ გუშინ ვფიქრობ ღმერთო, ანუ ვინ ამოწმებს ფეხზე რომ ვეღარ დგახარ, ხო შეიძლება დაწვე და დილით გარეცხეს. ეს არის ყველაფერი აი ეს დაჯერებები აღზრდა, აი ეს რომ საუკეთესო რომ უნდა იყო, ყველაფერი რომ უნდა გქონდეს 100%-ით მოსწრებულ, გაკეთებულ. და რეალურად ეგ არის ნევროზული. ხო, პერფექციონიზმი ანუ ეს ნევროზულია. და ხშირად ჩვენ თავს ჩვენ თვითონ ვუსჯით აი ამ ყველაფერს. ხო. არავინ არ ვსჯის მუდმივი ჩვენ თავს შეფასებელი რო ვსჯით, არის იქ ხო? და ჯალათი კიდე. ხო. ეხლა მოდი გვანახე შენი ხო. ნახატები. ამდენი ხანი რაზეც საუბრობთ. საით უნდა აი ეს აქეთ? კამერა ხო, აი მოადრე. ნახე პირველ გვერდზე ზუსტად ახლა ეს ერთი ალბომი წამოვიღე. უკვე მაქვს ალბათ არ ვიცი 6000-ზე მეტი ნახატი ამასობაში რაიმე. პრაქტიკულად. მაგრამ წამოვიღე ერთ-ერთი აი ეს ბოლო ალბომი. ეს არის ლოტუსი, ნეიროლოტუსის ერთ-ერთი სწორედ აი ქალუროპას რაც ამუშავებს და აი ამ ფურცელ რო ვშლით და ვამუშავებ და ვაძლევთ გაფოჩქნის და რა ვიცი ყვავილობის საშუალებას ქალურობას. აი ეს არის თქვა შორის მან რა შინაგანი ლამაზი ბავშვის ნახატები. დამუშავების ერთ-ერთი ცოტა ისეთი ალგორითმი არის საკმაოდ. ეს არის სურვილების მანიფესტაცია. ახლა როგორ ეს ახალწოდ გავაკეთე ეს ალგორითმი, ხო, იფრქვა. ძალიან ბევრი სხვათა შორის ძალიან მიყვარს ჩემი ალგორითმების შედგენა. შენ თვითონ. ანუ არსებობს ბაზისური ალგორითმები და შენს კი, არსებობს სპისკარებს თვითონ აქვს, ანუ ავტორს აქვს შექმნილი ეს საბაზისო ალგორითმები. ისე უმეტივესია ერთ-ერთი. ეს არის ნახე როგორი ინტენსიურია, ეს არის სტრესი. სტრესის ამოჯღება. ეს იგი ყველაზე მუქი და შავი ფერის ეს ბევრი ხაზები. ეს არის აი ამოჯღაბნა ხდება რა, აი ამ სტრესის და ცოტა ნახე როგორი ინტენსიურია. ეს არის ჰოპონოპონოს ალგორითმი. როგორ? ჰოპონოპონო, აი ეს ჰავაის უძველესი პრაქტიკა რომ არის მაპატიე, ძალიან წუხვარ, მადლიერი ვარ, მიყვარხარ. ამას ეს მედიტაციაც არსებობს. ძალიან სხვათა შორის საკურნებელი რაღაცააც არის მედიტაცია. მახსოვს რომ ეგ იყო თქვა შორის ჩემი ერთ-ერთი პირველი მედიტაცია, რომელიც დავიწყე გიდირებული. და ეს ალგორითმი არის ჩემი ოდნავ შეცვლილი საავტორო ვერსია არის ჰოპონოპონოსი, რომელიც არის აი არ ვიცი ისეთი შედეგები აქვს. ანუ ეს ანუ რას შველის ასე როდესაც რაღაცა იცი რა, აი მაგალითად თუ გაქვს კავშირი გაწყვეტილი შენს სხეულთან, ხატავს სხეულზე. გთხოვ მაპატიე, ძალიან წუხვარ, მადლიერი ვარ, მიყვარხარ, მიმართავ სხეულს. მიმართავ შენ შინაგან ბავშვს. მიმართავ შენს არ ვიცი შენ დედას, მამას. ანუ ვიზეც აირჩევ. ფინანსებს. ფულზეც გვაქვს ხოლმე სხვათა შორის ძალიან ხშირად წყენები, პრეტენზიები. აი ფულის თემას ვამუშავებ წინა ჩემს სტუმრად ყავდა საშა კაცმანი და იმასთან განვიხილე ეს თემა. ეს არის ნახე საინტერესო. ეს რა არის? ეს შენი ფოტოა. ხო, ეს არის ნეიროპორტრეტი, ხატება. ეს არის საკუთარი თავის მიღებაზე. ჭრილოვანი ნაწილების. რაც აუცილებელია რომ აუცილებელია სხვანაირად ვერ შევცვლით ვერაფერს თუ არ გავმთელდით თუ არ მივიღეთ ჭრილოვანი. ხო, აი ზუსტად ამაზე საუბრობთ. ის ჩვენი მასკულინურიც უნდა მივიღოთ, ფემინური თავის თავი. ეს ნახე, ხელია და სურვილებს შენს ენერგიას და შენს ნებას გამოხატავ ხელი ხო ერთ-ერთი. ანუ თვითონ ეს ხატვის პროცესი არის ერთგვარად მაკურნებელი თუ აი შენი გიდირებით ხდება. აი რა ხდება ამ პროცესის, ხატვის პროცესის დროს რა ხდება, როგორ მიმდინარეობს? ხო, ძალიან მნიშვნელოვანია რომ იყოს გიდირებული. და აქვე ვიტყვი, რადგან შენს ახსენე, ახლა შენ ალბათ ხატავდი ერთ-ერთ ინსტრუქტორთან, სერტიფიცირებულთან, ხო? YouTube-ზე ვნახეო რა. არავისთან არ ხატავდი, მე პანდემიის დროს უბრალოდ YouTube-ზე, მაშინ რაღაც ბევრ რაღაცებს ვეძებდი, ხა მაყურებელმაც რა იცოდეს. პანდემიის დროს ბევრი დრო რო გაგვიჩნდა, მე ყოველთვის მიყვარდა ეს რაღაც ფსიქოლოგიური რაღაცა კურსები, ტრენინგები და ერთ-ერთი ვიდეო იყო სწორედ ეს ამომიგდო, არ ვიცი რატო, მაგრამ ამომიგდო და იქ ვიდეოს ვუყურებდი, ლაივში არ ხდებოდა, უბრალოდ ატვირთული იყო ვიდეო და ის ქალი რასაც აკეთებდა, იმას ვიმეორებდი მეც. და იქ როგორც მახსოვს, ბევრი ხალხი იყო და ყველა თავის რაღაცა კითხვებს სვამდა, რაღაც პერიოდულობით. და ეს ქალი რაღაც სულ სხვა თემატიკაზე საუბრობდა.
აი სულ სხვა რაღაცებზე. იმაზე კი არა, რასაც ხატავდნენ, აი უბრალოდ რაღაც უბრალოდ თემებზე საუბრობ. და აი შენ როგორ აკეთებ? ხო, ну, იმიტომ გკითხე, რომ აჰა. ზოგადად ვურჩევდი მაყურებელს, შენი პოდკასტის მაყურებელს, რომ აჰა. არ რანდომულად ნუ დახატავენ, რომ აი ესე უბრალოდ რაღაცა შემთხვევით. შემთხვევით ხო ვიდეოებით, იმიტომ აჰა. რომ მე თვითონაც ხშირად შევხვედრია ისეთი ვიდეოები, სადაც არ არის დაცული რაღაც უსაფრთხოების წესები აჰა. ხატვის, იმიტომ რომ ნეიროგრაფიკას აქვს უსაფრთხოების წესები, რომლებიც უნდა დავიცვათ აუცილებლად. აჰა. ეს არ არის უბრალოდ ხატვა, ამას სულ ამბობ, ეს არის ფსიქიკასთან მუშაობ და შეიძლება რაღაცა პროცესები არასწორად მიმართულება მისცე აჰა. არასწორი. აქ თითოეული ხაზის მიმართულებას მნიშვნელობა აჰა. აქვს, ყველაფერს მნიშვნელობა აქვს ფიგურას სწორად დატვირთო საზრისით. აჰა. აბსოლუტურად ყველაფერს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და აქედან გამომდინარე, ისი რა ადრე დასაწყისში უფრო სულ ხატავდი ხოლმე Zoom-ით live-ში, სულ ჩემს ჯგუფებთან ერთად. აჰა. ეხლა იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ბევრად მეტია მოთხოვნა. აჰა. ესეთი გამოსავალი ვიპოვე. წერ მე თვითონ ძალიან დეტალურ, გიდირებულ ჩანაწერს, სადაც ხსნი ჯერ თეორიულ სალექციო ნაწილი მაქვს, რომ აი რატო ვხატავთ ამ ალგორითმით, როგორ შეიძლება გამოვიყენოთ ეს ალგორითმი სხვადასხვა თქვა თემატურად. პროცესშიც სულ გიდირებულად მიმყავს, რომ აქ შეიძლება ეს იგრძნო, აქ შეიძლება ეს იგრძნო, ეს ემოცია წამოვიდეს, ფიზიკურად შეიძლება რაღაც შეგრძნებები გქონდეს, რომ აი ეს რაღაცა მედიტაციურად მიმყავს რაღაცნაირად. სულ მეუბნებიან სხვა შორის ძალიან მიყვარს, რომ ესე მარტო რო ვხატავ და შენი ხმა რომ ესმისო, იმიტომ რომ აი რაღაცა მამშვიდებს, ხო. თვითონ პროცესუალური თერაპიაა. ანუ პროცესში უკვე ხდება განკურნება, იცი როგორი რაღაცები. აი თუნდაც იმის რომ საერთოდ სხვა თემაზე შეიძლება ვხატავდეთ რაღაცა კურსზე და გოგოები იწყებენ ყველა ერთხმად ამბობენ რომ იცი რა აღმოვაჩინე რომ აღარ მიჭირს უარის თქმა აღმოვაჩინე რომ აღარ მიჭირს ჩემი არჩევანის დაფიქსირება ვიცი ჩემი საზღვრების დაცვა აი არის რაღაცეები რაც თერაპიულად ფონზე რასაც არ უნდა ხატავდე ალაგებს რაღაცებს გაკავშირებს აი ამ შენს თავთან და ხვდები რომ აი ეს პატივისცემით სხვანაირად იწყებს საკუთარ თავთან მოპყრობას, აღქმას, გაფრთხილებას. ну ალბათ ამას ისიც განაპირობებს რომ სულ საუბრობ ამაზე მეც თვითონ რა ყველგან აი არც იმდენად მგონია რომ ეს არის ძალიან ღირებული როცა აი ამ აღქმას უცვლი ადამიანს. უბრალოდ ინსტრუმენტს კი არა ძლევ რა იმოდი შენ დახატე და ყველა ჯერზე როცა რაღაც დაგჭირდება, მოდი დახატე. აი რაღაც აძლევ აი ამ მიმართულებას და უხსნი როგორ გამოიყენოს შემდეგ ცხოვრებაში და როგორ შეძლოს გამკლავება შენს გარეშე რაღაცა. ხო, რომ შენზე, ანუ თავის ინსტრუქტორზე არ იყოს დამოკიდებული, ხო. ეს არის ვიტყოდი, რომ ძალიან უმნიშვნელოვანესი. ზოგადად ეს თერაპიაში არის უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ ადამიანები, კლიენტი ხდება მიჯაჭვული თერაპევტზე და ეს არ არის ძლიერი თერაპია. პირიქით ძლიერ თერაპევტს შეუძლია ისე გააძლიეროს თავის კლიენტი, რომ მე თვითონ გაუმკლავდეს და მოვიდე. ალბათ ძალიან მოკლედ მე ცხოვაი ძალიან მეთანხმები ამას და ვთვლი რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი ამ პროცესებში და ხშირად არის რომ მაგალითად რაღაცა დროის მერე, ვიცი, მიდის ადამიანი მერე ბრუნდება, იმიტომ რომ რაღაცა საკითხთან ისევ რაღაცა ახლებურად უნდა რომ გაიაროს სხვანაირად. მერე არის რომ რაღაცა გადაეცემა ეს როგორც ჩვევა ხდება მისი, ვიცი, აი ხატვა მოწონს, უბრალოდ ხატვა ეს პროცესი მოსწონს და შეუძლია რომ ესე რაღაც სხვადასხვა ალგორითმებით მერე უკვე ხატავს რაღაცა დროის მერე და მეც ზუსტად ვიცი რომ იმდენი ხანი ხატავ თქვა ჩემთან ერთად გიდირებულად თუ ინდივიდუალურად რომ ზუსტად ვიცი სწორად დახატავს რა არ შეეშინდება იქ იმ შეგრძნების ამ შეგრძნების და მეც უკვე მშვიდად ვარ რა. ხო და ეს არის ის მეთოდი ამ ეტაპზე გაცემის ესე ვთქვათ რაც მოვიფიქრე რომ ეს გიდირებული ჩანაწერები მაქვს იგივენაირად ჩანაწერებით ვაკეთებ სხეულებრივსაც გიდირებულს და ალგორითმებსაც კურსებად ვთქვათ თემატურად ყველაზე ესეთი პოპულარული და მოთხოვნადი რა თემებია? აი ნუ რო შევეშოთ ქალურობას და ამ სხეულთან დაბრუნებას, აი ამის სხვათა შორის ქალურობა და სხეულთან დაბრუნება ეხლა გახდა უფრო თორე არ საერთოდ პირველი ურთიერთობები
ხო. ურთიერთობები, ნუ ეს ხო მიბმულია ერთმანეთთან. ფული, ეს შენ იცი რომ მიბმულია ავტომატურად. თორე არ არის ესე, ანუ უბრალოდ პირდაპირ სხვათვის ეს TikTok-ზეც მაქვს ჩემი გვერდი, რომელსაც მე არ ვიყენებ TikTok-ს არ ვარ აქტიური რა იქ, მაგრამ გვერდი გავაკეთე იმისთვის, რომ ეხა იქაც ბევრი მომხმარებელია და იქიდან მოდის ხოლმე ძალიან სასაცილო კითხვები, რომ რაღაცა 7 წელია ურთიერთობა 7 წლის წინ დავასრულე ურთიერთობა. შეგიძლიათ რომ დამაბრუნებინოთ, ანუ აი ცოტა ხო იცი რაღაცას გონიათ რომ ჩათოსნური ჯოხი მაგდა დაკრავამ ჯოხს და დააბრუნებ 7 წელს წინანდელ შეყვარებულს. და მე რო ვიწყებ ახსნას რომ იცი რა გააჩნია ხო თქვენ სიტუაციას შინაგანად რომ ამას ჭირდება მუშაობა საკუთარ თავთან ურთიერთობის დალაგება პირველ რიგში რომ ვხსნი და აი რომ დავხატოთ უნდა ვხატოთ კი უნდა ვხატოთ რამდენი უნდა მე მეგონა რომ რაღაცას ესე არ ვიცი რა წარმოიდგენია. არ არსებობს ეს წითელი და ლურჯი აბები, რომ გადაყლაპავ და ყველაფერი ისე იქნება, როგორც გინდა. შენ თუ არ იმოქმედე, აბა როგორ? რანაირად ვერ შეცვლი ხო? ისე არის. მე მგონი მთელი შინაარსით ეს არის აყოფნის არა ცხოვრების. ნამდვილად და პირველ რიგში უნდა გადავლახოთ აი ეს სიზარმაცე, რომ აი თავისით გვინდა რომ პირიქით უნდა ხო ამისთვის მუშაობა საჭირო და მონდომება. და მოდი ბოლოს თეკუნა, ეხლა სიმართლე გითხრა შენთან ამ თემაზე ძალიან დიდხანს ვისაუბრებდი. მაგრამ რეგლამენტი მაინც ხო იცი. კი. ბოლოსკენ ხوار შეგიძლია ქალებს გვასწავლო რაიმე ესეთი პრაქტიკა ან ტექნიკა საკუთარ სხეულს რომ უფრო დავუახლოვდეთ. შემიძლია ერთ-ერთი პრაქტიკაა უმარტივესი, რომელსაც ვიყენებ ხოლმე ხშირად ოღონდ უფრო ვრცელ ფორმატში რეტრიტებზე. სხვათა შორის ჩანაწერი ამის სტორებად ჰაილაითებშიც მაქვს Instagram-ზე და იქაც შეუძლიათ რომ ნახონ. მაგრამ ჩვენ აქ მივცეთ YouTube-ის მაყურებლებსაც. ნახე დილაობით, როდესაც ვიღვიძებთ, სამ ეტაპიანი პრაქტიკა რომ გავაკეთოთ. სხეულთან, რომელიც დაგვეხმარება, სხეულთან უფრო და მეტად დაახლოება დაკავშირებაში. პირველი ეტაპი არის წერა. ვიღვიძებთ თუ არა, არაფერს არ ვაკეთებთ, არ ვდგებით, არ ვიწყებთ კბილების გახეხვას და ჰიგიენის რუტინას, მოკლედ იქეთ ჯერ არ მივდივართ. იქვე გვიდევს ბლოკნოტი. გაღვიძებისთანავე ვიღებთ ამ ბლოკნოტს და კალამს და ვიწყებთ წერას ყველაფრის, აი ეს პირველი ფიქრები, რაც იწყება გაღვიძებისთანავე. ნებისმიერი, აი ეს ბალიში რაღაც არ გამოდგა კარგი, რა ცუდი ამინდია, აი მზე არ არის დღეს. რა ცუდად მეძინა, ღამე მეღვიძებოდა. შეიძლება პოზიტიური წამოვიდეს. აუ დღეს მეზარება ეს, მაგრამ რა კარგია, ამას ვნახავ. აი რაც მოდის. ბუნებრივად რაც მოდის, არ უნდა გავაანალიზოთ, არ უნდა შევეცადოთ, რომ დავალაგოთ წინადადებები. ამას არავინ არ წაიკითხავს თქვენს გარდა. და უბრალოდ აი ნაკადობრივად გამოვიტანოთ ყველაფერი, რაც თავშია, იმიტომ რომ ჩვენ რო ვიღვიძებთ ტვინი რო გადადის აი ამ ალფა და ბეტა ტალღებიდან ისე რომ გადმოდის ბეტაში და მე კიდე გამაში, ანუ პირველად იწყება რომ აი რა მაგ გასაკეთებელი კორტიზოლი, სტრესი და ვიწყებთ ამაზე ფიქრს. ეს არის ის, რაც გვიშლის საერთოდ აი ამ შეგრძნებაში ყოფნას. და მინიმუმ 5 წუთი, მაგრამ მე ვისურვებდი რომ შეძლოთ რომ გამოყოთ ამისთვის 10 წუთი. უნდა ვწეროთ. უბრალოდ წეროთ რაც მოდის. მეორე ეტაპი, მე ვდგებით ფეხზე და ვიწყებთ სხეულის დაფერთხვას. ანუ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ სხეულზე ვართ პლაჟზე, სანაპიროზე, სადაც გვაქვს მოწეპებული ქვიშა მთელ სხეულზე და ვცდილობთ აი ამ ქვიშის ჩამოფერთხვას. თითქოს მთელი სხეული. ანუ ხელით ვეხებით ჩვენ სხეულს თუ არ ვეხებით? არ ვეხებით, ფერთხავთ მთელი ძალით, ხელებით, მხრები, თავი, ფეხები, აი ეს ოდნავ მოხრილ მუხლებზე ვდგავართ და ვთავთ ჩვენთვის რამე სასიამოვნო საყვარელ მუსიკას, აქტიურს დილიდან, რომელიც მოგვყვანს ხასიათზე და რითმულად ვიფერთხავთ სხეულს. ეს ლიმფურ სისტემასაც ამუშავებს და ეს შეშუპებები ამ ყველაფერზე მოგიხდებათ, ვიზუალურადაც, სახეზეც და ისედაც ხასიათზე მოხვალთ და შემდეგ ვიწყებთ გამოღვიძებას
ზედაპირის პერიფერიის სხეულის და ვიწყებთ აი ესეთ დარტყმებით თელ თეპინგს რო სხეულზე. ეძახიან ინგლისურად. ოღონდ თეპინგი ხო ნაზია და აქ ურტყავ ისე რომ იგრძნო აი ეს ზედაპირი. ზედაპირი. ოღონდ აი რომ დავარტყავთ აი ეს იმპულსი სხეული უნდა დავახვედროთ მოდუნებული და არ შევიკუმშოთ ამ დარტყმის. ეს იმიტომ რომ სინამდვილეში აღმოაჩენთ რაღაც დროის მერე რომ გვტკივა იმის გამო რომ ვახვედრებთ შეკუმშულ კუნთს. და ეს რო გავატაროთ იგივენაერად ეს იმპულსი რომ მთელ სხეულზე გადანაწილდეს აქ რო დავარტყავ. საერთოდ აღარ არის მტკივნეული, კონცენტრირებული არის, როდესაც აი ვახვედრებ აი ამ დაძაბულ სხეულს. და ვიწყებთ ზღაპნოს, ოღონდ აი აქ განსაკუთრებით აქ ვაკეთებთ, აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი. აქ შეგვიძლია ხმაც მივაშველიოთ. გავაკეთოთ. სახეზე, ზედაპირზე აი ამ თავის ზედაპირი ძალიან მნიშვნელოვანია, ბევრი ნეირონული კი არის აქ დაბოლოება. მხრებზე, აი სადაც უფრო მეტად დაჭიმულობა გაქვთ, განსაკუთრებით იმ ადგილებზე, რომ აი დარტყმა, რომ რა ხდება ამ დროს ნახე სხეულს ხოქს ეს იმპულსი რომ შეიკუმშოს, მაგრამ პარალელურად მე იგივე ამპლიტუდით ხდება მოდუნება იმ ადგილის. და აი ამ ბევრი დარტყმით წინა სხეულის წინა ზედაპირზე, უკანა ზედაპირზე ადივართ, ჩავდივართ 5 წუთი ამას ვაკეთებ. 5 წუთი ფერთხოს 5 წუთი აი ამ დარტყმებს და დამიჯერეთ რომ აბსოლუტურად სხვანაირად დაიწყება თქვენი დღე. სხვა განწყობით და გამოღვიძებული სხეულით და მთელი ყურადღება გაქვს სხეულში და შეგრძნებებში. ესე იგი მე ბევრი რამ ვიცია. სუნთქვა დილით, რაღაც ვიზუალიზაციას, შემდეგ ახლა უნდა ვცადო ხვალიდან. ძალიან ხვალიდან გადაწმუნებული ვარ. გამიზიარე მე. აუცილებლად გაგიზიარებ, შენ ყოველ დილით აკეთებ. ვცდილობ რომ ყოველ დღე გავაკეთო კი. ეხლა თქვა რეტრიტებზე და იქ დიდხანს ვაკეთებინებ ამ ყველაფერს, რაც უფრო ხანგრძლივია ეს პროცესები, მით უფრო რბილდება ეს ჯავშანი და უფრო მომზადებულია იმისთვის, რომ მე აი თქვა სხვა პროცესებშიც თუ მიდიხარ, უკვე მზად არის სხეული, რომ უფრო უმტკივნეულოდ გაიარო და უფრო გახსნილად, უფრო ჰარმონიულად. თუნდაც აი მე რომ მიდიხარ, რაღაცა სტრესული სიტუაცია გაქვს, თქვა სხვა უცებ მოხდა, რაღაცა მსახურში დაგხვდა, რაღაც არასასიამოვნო ამბავი, ან გადასაწყვეტი ამოცანა. სულ სხვანაირად ხარ, რომ სხეულში ხარ შიგნით და გაქვს განცდა, რომ საყრდენი გაქვს. აი ეს გრაუნდით ხარ, დამიწებული ხარ. შეგიძლიათ სხვა ჩემს ფერთხვის დროს აი ეს ფეხის გუსლებითაც ოდნავ შეხტეთ, აი თითად, თქვა ტერფის წინა ნაწილი დატკმილიყოს და გუსლით რო შეხტომებივით ხდებოდეს, აი ამ გუსლის დარტყმაც ასევე ძალიან კარგი დამიწება ხდება და ეს ლიმფაც და ნუ ეს პლუს თუ თელის სხეულით იფერთხები, საოცარი აქვს, აი თითქოს უცებ იწყებს პულსაციას ყველგან, ეს სისხლი მოქცევა ცოცხლდები, ხო? საინტერესო. ძალიან დიდი მადლობა ამ პრაქტიკის გაზიარებისთვისაც და დღევანდელი საუბრისთვის ძალიან ისეთი ქალური საუბარი გამოგვივიდა. მე ძალიან მისიამოვნე, იმედია ჩვენმა მაყურებლებმაც თუ მოგეწონათ ჩვენი საუბარი დააწყაპეთ მოწონების ხილაკს და დაგვიტოვეთ თქვენი ფიქრები კომენტარების ველში. ყოველთვის სიამოვნებით ვკითხულობ თქვენს შთაბეჭდილებებს, თქვენს რჩევებს, თქვენს მოსაზრებებს და ამ შემთხვევაშიც გთხოვთ დაგვიტოვეთ. დიდი მადლობა თეკუნა კიდევ ერთხელ. უდიდესი მადლობა შენ შესაძლებლობისთვის რომ გამეზიარებინა თუნდაც ეს პრაქტიკა, ეს გამოცდილება. ძალიან საინტერესო, ძალიან საინტერესოა, რასაც აკეთებ. მე რა თქმა უნდა თეკუნას მისამარს, ვებგვერდის მისამარს და ინსტაგრამს დავტოვებ აღწერილობაში, სადაც შეგიძლიათ გაეცნოთ უფრო დეტალურად მის შემოქმედებას და მე გისურვებ, რომ კიდე ბევრი ქალი აი ეს შინაგანად გააჯანსაღო, შინაგანი ტრანსფორმაციაში გაუძღვე და იყო შენ თვითონ ამით ბედნიერი. აი, როდესაც ხვებს აბედნიერებს შენ ხო ეს უდიდესი ბედნიერება არის. ძალიან მაგარია. და დიდი მადლობა შენ. მე დროებით ერთი კვირით გემშვიდობებით.